სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 0.8%-ით, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კი 11.9%-ით არის გაზრდილი. ფინანსური გამჭვირვალობის ზრდისთვის კერძო სექტორისათვის ანგარიშგებების წარდგენის ვალდებულება უკვე ძალაშია. ჩინეთში ქართული ღვინის მუზეუმი გაიხსნა. მუზეუმში ქართული ბაზის და ღვინის კულტურასთან ერთად ისტორიის ამსახველი მასალა და ქართული ღვინის სხვადასხვა სახეობა იქნება წარმოდგენილი. დილა მშვიდობისა, დღეს აღარ ძაზას დაბადების დღეა. ძალიან ვიცადე, რომ სტატისტიკური მონაცემების დილის შესავალში ამერიდებინა და როგორც შეგვიძლია პარასკევის აღსანიშნად მაინც ფულის თვლამდე მივედი. გუშინ მოკლე ამბავი გაგაცანით ნორვეგიის საპენსიო ფონდის რეკორდულ მაჩვენებელზე და გადავწყვიტე, რომ ცოტა უფრო ცვლად მომზადებული მასალა შემოგვეთავაზებინა. ნორვეგიის საპენსიო ფონდის აქტივების ჯამურმა ღირებულებამ 19 სექტემბერს ისტორიულ მაქსიმუმს, ანუ $1 ტრილიონ გადააჭარბა. ფონდის ხელმძღვანელი ამბობს, რომ 1996 წელს, როდესაც ნავთობის გაყიდვებიდან შემოსული თანხების სახით ფონდმა პირველი გადარიცხვები მიიღო, ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ფონდის აქტივები $1 ტრილიონ მიაღწევდა. $1 ტრილიონი დაახლოებით იგივეა, რაც მექსიკის ეკონომიკის მოცულობა. საქართველოს ეკონომიკას არ შევადარებ ჯობია. ნორვეგია ნავთობის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მოპოვებელია. საპენსიო ფონდში სწორედ ნავთობიდან მიღებული შემოსავლები რიცხება, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ფონდი მიუხედავად ამისა, მუდმივად ახორციელებს ინვესტიციებს კერძო კომპანიებში. ამ მაჩვენებლით ნორვეგიის საპენსიო ფონდის მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორი გახლავთ. მსოფლიოში არსებული სხვადასხვა კომპანიების აქციების 1.3% სწორედ ის ფლობს. ფონდი ასევე ფლობს ისეთ კომპანიებს და აქტივებს, როგორც არის მაგალითად Apple, Nestle, Shell, Microsoft და Google. აი ამაზე დიდი კომპანიები კიდევ რა შეიძლება დავასახელო, არ ვიცი. ფონდი ასევე ფლობს უძრავი ქონების გიგანტურ აქტივებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. საპენსიო ფონდის აქტივებშია უძრავი ქონება მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟული და ძვირადღირებული ლოკაციებზე. მაგალითად, ფონდის განკარგულებაშია უძრავი ქონება Times Square-ზე, ნიუ-იორკში, შანზელიზეს მიმდებარე ტერიტორიაზე და სხვა ასეთ ადგილებში. აგვისტოში ფონდის კიდევ ერთი წარმატების შესახებ გახდა ცნობილი. ნორვეგიის ეროვნული ბანკის მონაცემებით, საპენსიო ფონდმა 2017 წლის პირველ ნახევარში სხვადასხვა კომპანიებში ინვესტირებით 499 მილიარდი კრონა, ანუ $64 მილიარდი სუფთა მოგება მიიღო. ივნისის მონაცემებით, სხვადასხვა კომპანიების აქციებში ფონდის მთლიანი აქტივების 65%-ია დაბანდებული, აქტივების 32% ფიქსირებული მოგების ინვესტიციებშია დაბანდებული და დაახლოებით 2.5% უძრავი ქონების ბაზარზე მოდის. ფოტოშორის, როგორც უკვე აღნიშნე, ფონდში ნავთობის გაყიდვებიდან სახელმწიფო შემოსავლების გადარიცხვა ჯერ კიდევ 1996 წლიდან იწყება. ამ პროექტის მიზანს კი თავიდანვე წარმოადგენდა დივერსიფიცირება და რისკების მინიმიზაცია. ენერგომატარებლებზე ფასის მიუხედავად, ფონდს უნდა შეძლებოდა, რომ მომავალი თაობებისათვის ცხოვრების მაღალი დონის უზრუნველყოფა მოეხერხებინა. ფონდის აქტივების დაახლოებით 50%-ით სახელმწიფო გადარიცხვებია, ხოლო ნახევარი უშუალოდ ფონდის მიერ განხორციელებული ინვესტიციების შედეგად მიღებული შემოსავალი. ანა, მარტივად გასაგებად რომ ვთქვა და ნორვეგიის საპენსიო ფონდის აქტივები ნორვეგიის თითოეულ მოქალაქეზე რომ გადავიანგარიშოთ, გამოვა, რომ დაახლოებით $200,000 გამოდის ერთ მოსახლეზე. Absolut შედეგი ნამდვილად არ არის და ამ ყველაფრის გათვალისწინებით გამახსენდა საქართველოს და ის მსჯელობები, რომელიც უკავშირდებოდა საპენსიო სისტემის სწრაფებას, უკავშირდებოდა რა ახლაც უკავშირდება. აქტიურად მიმდინარეობს მსჯელობა და ქმედითი ნაბიჯები პრინციპში ჯერ მაინც არ დაგვინახავს, მაგრამ ვიცით დაზუსტებით, რომ საპენსიო რეფორმა 2018 წლის მესამე კვარტალიდან უნდა ამოქმედდეს. ამჟამად ასაკით პენსიონერებისათვის სახელმწიფო პენსიის ოდენობა $180, ხოლო მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები პენსიონერები $216 იღებენ. რაც შეეხება საპენსიო ასაკს, საქართველოში კაცების საპენსიო ასაკი 65 წლიდან იწყება, ქალების კი 60 წლიდან. ვიჩაგრებით კაცები, ეგრე გამოდის. იქნება თუ არა საქართველოს საპენსიო ფონდი 100 წლის შემდეგ 1 ტრილიონის ღირებულების, ამაზე რას ვფიქრობ, არ გეტყვით, ვინაიდან ოპტიმიზმის შენარჩუნებისკენ მოგიწოდებთ დილიდან, მაგრამ თავის მხრივ საინტერესოა რეგიონში დღევანდელი მდგომარეობა. მაგალითად, სომხეთში კანონის სავალდებულო დაგროვებითი პენსიის შესახებ 2014 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდა სავალდებულო საპენსიო შენატანები გავრცელდა 40 წლამდე ასაკის მოქალაქეებზე. 40 წელს გადაცილებულ პირებს ჰქონდათ უფლება ნებაყოფლობით მიიღოთ მონაწილეობა ამ საქმიანობაში. სავალდებულო საპენსიო სქემის მიხედვით დასაქმებულს დარიცხული შემოსავლიდან საპენსიო ფონდში 5% შეაქვს. იმავე რაოდენობას კი სახელმწიფო რიცხავს. შესაბამისად, დაქირავებული ყოველთვიური შემოსავლის 10%-ს აგროვებს. დაწესდა სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული შენატანის ზედა ზღვარი, ანუ 25,000 სომხური დრამი, რაც $42,000 ოდენობაა. მეგონი საინტერესოა რეგიონის მიხედვით სხვა დანარჩენ ქვეყნებზეც რომ გადავიდეთ, აი მაგალითად
თურქეთში 2017 წლის 1 იანვრიდან კერძო საპენსიო სისტემა მოქმედებს. 45 წლამდე დასაქმებული ადამიანებისათვის ამ სისტემაში ჩართვა სავალდებულოა. საპენსიო კომპანიას კი თავად დასაქმებული არჩევს. ანუ რამდენიმე კომპანია არსებობს, თუმცა საქართველოსთან შედარებას თუ მოვიყვანთ, ჯერჯერობით აი თქვა ამაზე არ ვართ ჩვენ ჩამოყალიბებული. ყოველთვიური საპენსიო შენატანი შემოსავლის 3%-ია. ჩვენ შემთხვევაში ივარაუდება, რომ 6% უნდა იყოს, თუმცა მას თანაბრად 2%-ზე გაინაწილებენ დასაქმებული და სახელმწიფო. მისი მინიმუმი შეადგენს 49-მდე 51 მიასე თურქულ ლირას, ანუ დაახლოებით $14. მაქსიმუმი კი შესაძლოა იყოს დაახლოებით $90 ეკვივალენტი, რა თქმა უნდა, ლირებში. თუმცა მინისტრთა საბჭოს ყოველთვიური შენატანის რაოდენობის შეცვლის უფლება მომავალში აქვს, ამაც მათ კანონი აძლევთ. დაგროვებულ თანხას კი სახელმწიფო საერთო თანხის 25%-ს ამატებს. როგორც ყოველთვის ხდება უკეთ ტრადიცია, ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი შესახებ ამბები ჩემი გამოსაცხადებელია, კვლავ და მაგას ჩაწყობით ვაკეთებ. როგორც მეც მაგაზრამდე მივედი ახლა და აი გადავიდეთ რუსეთზე, სადაც დაგროვებითი საპენსიო სისტემა 2019 წლიდან ამოქმედდება. ამჟამად ქვეყანაში რამდენიმე სახის საპენსიო სისტემა მოქმედებს, მათ შორის სადაზღვევო პენსია, სახელმწიფო პენსია და სოციალური პენსია. ქვეყანაში საშუალო პენსია დაახლოებით 15,000 რუბლია, რაც $260 არის. ომის ვეტერანებისთვის ეს თანხა თითქმის სამაგია, 40,000 რუბლი, ანუ $690. საქართველოში საპენსიო სისტემის ცვლილების კუთხით აქტიური მსჯელობის მიუხედავად, ქმედითი ნაბიჯები ჯერ არ გადადგმულა. ბოლო ინფორმაციით საპენსიო რეფორმა 2018 წლის მესამე კვარტლიდან ამოქმედდება. ამჟამად კი ასაკით პენსიონერებისთვის სახელმწიფო პენსიის ოდენობა $180-ია, რაც დოლარებში $73 შეადგენს, ხოლო მაღალმთიან რეგიონებში, როგორც უკვე ანამთო, პენსიონერები $216 იღებენ. რაც შეეხება საპენსიო ასაკს, საქართველოში კიდევ ერთხელ გავიმეორებ და ვიტყვი, რომ კაცები ვიჩაგრებით და ეს ასაკი 65 წლიდან იწყება, ხოლო ქალების შემთხვევაში 60 წელია, შეიძლება ითქვას, რომ გაუმართლოთ მათ 5 წლით. ხო, რაც შეეხება აზერბაიჯანს, აქაც 2017 წლის 1 იანვრიდან მოხდა ამ ყველაფრის ამოქმედება, შრომითი საპენსიო საბაზრო ოდენობის დასანიშნად 12 წლიანი სტაჟის საჭიროება გაუქმდა და პენსიის მინიმალური ოდენობა 100 აზერბაიჯანული მანათით განისაზღვრა. საშუალო პენსია კი ამ ქვეყანაში $120-ია, პენსიის განსაზღვრა კი დასაქმებული ადამიანების პირად ანგარიშზე დაგროვილი თანხის ოდენობით ხდება. დასაქმებულები საპენსიო ფონდში შემოსავლის 3%-ს იხდიან. სანამ სახელმწიფოს მიერ ბოძებულ პენსიას დაველოდებით, ჯერ ვეცადოთ გამოვიმუშავოთ იმდენი, რომ საპენსიო ასაკამდე უზრუნველყოთ ცხოვრება და იქნებ დაგროვებაც კი მოვახერხოთ. ამისთვის კი სამსახურია საჭირო. კარგი სამსახურისთვის შესაბამისი განათლება. ვისაც ეს გეგმა მოგწონთ, რომელშიც ორიგინალური არც არაფერია, Forbes-ის მომზადებულ რეიტინგებს გთავაზობთ. KS-ის ყოველწლიური რეიტინგის მიხედვით იმ უნივერსიტეტების შესახებ, რომლის კურსდამთავრებულებსაც დასაქმების და კარიერული ზრდის ყველაზე მაღალი შანსი აქვთ, დასაქმების შესაძლებლობას ორგანიზაცია 5 კრიტერიუმით აფასებს. ეს არის დასაქმებულის რეპუტაცია, აღნიშნული კრიტერიუმი დასაქმებულის შეფასებას მოიცავს იმის შესახებ, თუ რომელი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები არიან საუკეთესო თანამშრომლები. ლაპარაკურში დანარჩენი კრიტერიუმები. ვთქვათ, რომ სხვათა შორის QS-ის მსოფლიოს ყველაზე კრეატიული, მდიდარი და ქველმოქმედი კურსდამთავრებულების 21,000 წარმომადგენელია გამოკითხული და მათი საგანმანათლებლო ისტორია შესწავლილი. პარტნიორები კი კრიტერიუმის შესადგენად QS-ის მსოფლიოს წამყვან 200 კომპანიასთან სხვადასხვა უნივერსიტეტების კავშირს აფასებდნენ კვლევითი და სამეცნიერო მიმართულებით. დასაქმებულების და სტუდენტების ურთიერთობა კი ამ კრიტერიუმებით უნივერსიტეტებში დასაქმებული სტუდენტების რაოდენობას ითვლიდა. კურსდამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებელი თავის მხრივ კრიტერიუმებში იმ კურსდამთავრებულების რაოდენობას მოიცავდა, ვინც უნივერსიტეტს დაამთავრებდნენ და ერთ წელში შესაბამის სამსახურს იშოვიდნენ და დასაქმდებოდნენ ისე, როგორც მათ თქვათ უნივერსიტეტის განათლების შესაძლებლობა. რომელი უნივერსიტეტი არის საინტერესო. დასაქმებისთვის 10 საუკეთესო უნივერსიტეტი ტრადიციულად ამერიკული და ბრიტანული უმაღლესი სასწავლებლებისგან შედგება. ათეულში 5 ამერიკული უნივერსიტეტია, პირველ ორ ადგილს სტენფორდისა და მასაჩუსეტის უნივერსიტეტები იყოფენ. მესამე ადგილს ჩინეთის უნივერსიტეტი იკავებს და მას ავსტრალიური უმაღლესი სასწავლებელი სიდნეის უნივერსიტეტი მოყვება. მეხუთე და მერვე ადგილებზე შესაბამისად კემბრიჯის და ოქსფორდის უნივერსიტეტებია. ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ განსაკუთრებული განათლება არ ჭირდება იმის ცოდნას, რაც ბათუმში მოხდა და რომ არ უნდა ხდებოდეს იმას კიდევ მით უმეტეს. ახლა უფრო ნათლად ვიტყვი და ცოტა გადავუხო პრინციპში საქმიანი დილის პროფილიდან. მოსახლეობის ნაწილმა ბათუმში შეზღუდული შესაძლებლობა
შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის განკუთვნილი ატრაქციონების აღება მოითხოვა. ქალაქის მერიამ სპეციალური ატრაქციონები 6 პარკთან განათავსა, თუმცა მშობლების ნაწილის მხრიდან გაურკვეველი მოტივით ანალოგიური ატრაქციონების დადგმას მოჰყვა წინააღმდეგობა და მათ ფრიდონ ხალვაშისა და ინასარიცის ქუჩის ადაპტირებული ატრაქციონები თვითნებურათაც მოხსნეს. მოკლედ ამბობენ, რომ ატრაქციონებზე მათი ბავშვები სხდებიან და ზიანდებიან. ადაპტირებულ ატრაქციონებზე განთავსებულია სპეციალური ნიშანიც, რითაც ხაზგასმულია, რომ ატრაქციონები განკუთვნილია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის. მათ ვინც ამ მოთხოვნის ავტორი იყო, ძალიან მოკლედ მინდა დიდიდან უთხრა, რომ უბრალოდ უზნეობაა ასეთი საქციელი და უკეთესი იქნება თუ მათ შვილებს ეცოდინებათ, რომ საზოგადოება ყველასთვის თანაბარ და თანასწორ პირობებს უნდა უზრუნველყოფდეს და არაფრით არ უნდა ახალისებდეს ნებისმიერი სახით შერჩევითებას. დანარჩენი როგორ ითამაშებენ თქვენი შვილები და საერთოდ ბავშვები დაზიანების მიღების გარეშე, ბუნებრივად სწავლადია და ალბათ ჩემზე კარგად მშობლებს გეცოდინებათ. ძალიან ხშირად არის ეს, რომ ცხოველს ადარებენ ხოლმე დამაკნინებელ შესაძლებლობებს. მე კიდე პირიქით ვფიქრობ, ცხოველის სულაც აგონია, რაც ამისთვის სწორი შესაძლებელი და ხშირად ადამიანზე ბევრად კარგი არსებაც კი მგონია, ამიტომ მხოლოდ ამ მიზეზით არ გამოვიყენებ რომელიმე ცხოველს შესაძლებლად იმ მშობლებისადმი და იმ მომთხოვნებისადმი, რომლებიც მსგავსი საქციელი ჩაიდინეს პირდაპირ უთქვი ყოველად უმსგავსო. ხო, არ ვიცი, აი მართლა არ ვიცი რა შეიძლება ითქვას იმ ამბავზე, რომელიც ბათუმში მოხდა და რომელიც მედიის ყურადღების ცენტრში ასე აქტიურად მოექცა, მithumetes რომ იმ ყველაფრის შემდეგ რაც ახსნა განმარტებები გაკეთდა, რაც შედგა დიალოგი ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებსა და მშობლებს შორის, როცა აუხსნეს, გააგებინეს, თვითნებურ ქმედებაზე როცა გადადიხარ და თან ახსნა განმარტებას იძლევის სრულიად გაურკვეველს, აი არ ვიცი რა შეიძლება ამყავს. ახსნა განმარტება რო გჭირდება უკვე დიაგნოზია. ხო, აი მეტი არის, მოკლედ ფიქრობ რომ უსინდისობაა და უბრალოდ არ შემეძლო რომ ეს საკითხი უყურადღებოდ დაგვეტოვებინა. მადლობა იმისთვის, რომ ვილნახავთ ჩვენთან ერთად. წინ კიდევ საინტერესო 3 საათი გველოდება, დამერწმუნეთ, ბევრ საინტერესო სტუმარს ნახავთ და მათთან ერთად არანაკლებ საინტერესო თემებს გავშლით. მოდით ნახოთ, ვინ იქნებიან დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები და რა თემებზე ვისაუბრებთ. 22 სექტემბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებს არჩილ შველიძე ონლაინ კლინიკის თანადამფუძნებელი და იდეის ავტორი, ნანა ჩქარეულის სოციალური საწარმოს იქორთას დირექტორი, ნიკა აბაშიძე დონას იდეის ავტორი და არჩილ ვარშანიძე დონას ტექნიკური დირექტორი. გესტუმრება გიორგი ქეშელაშვილი ისპეისის დამფუძნებელი. მას პინძლობთ ადვოკატ დავით ლანჩავას. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. $21 სექტემბრის სავალუტო ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან დაეცა და სხვა ძირითად ვალუტებთან გამყარდა. ამერიკული დოლარი თეთრის 3/100-ით გამყარდა, მისი ფასი 2 ლარი და 58 თეთრია. გაუფასურდა ევრო, რომლის კურსი დღეისთვის 2 ლარს და 95 თეთრს უტოლდება. ცვლილება 2 თეთრიანი გამოდგა. გაუფასურდა თურქული ლირაც და ის 70 თეთრი ღირს, ფუნტის შესაძენად კი 3 ლარი და 35 თეთრი დაგჭირდებათ. სანამ ანა ბიზნეს სიახლეებს გაგვაცნობს, მოკლე მიმოხილვა მინდა გავაკეთო საქართველოს საფინანსო ინსტიტუტების კრედიტებზე, რომელთა რაოდენობა ჯამში 7-ია და ყველაზე მსხვილი მათგანი მსოფლიო ბანკია. 1 სექტემბრის მდგომარეობით მსოფლიო ბანკზე მოდის საფინანსო ინსტიტუტებიდან მოზიდული მთლიანი ვალის ნახევარზე მეტი, ანუ 52% და ფულად გამოსახულებაში იგი 4,574 მილიონ ლარს აღწევს. დაფინანსება ქვეყანამ მსოფლიოს ბანკის ჯგუფის წევრებიდან, განვითარების საერთაშორისო ასოციაციიდან და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკიდან, ანუ კარგად ნაცნობი EBRD-სგან მოიზიდა. მეორე ადგილზე აზიის განვითარების ბანკია, მისი წილი მთლიან საგარეო ვალში 28%-ია და 2 მილიარდ ლარს აღემატება. მესამე ადგილს რეკონსტრუქციისა და განვითარების ევროპული ბანკი იკავებს 785 მილიონით და მისი წილი 9.2%-ია მთლიანობაში საქართველოს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიმართ. მთლიანი ყველა ინსტიტუტიდან მოზიდული ვალი კი 8 მილიარდ ლარს აღემატება და ქვეყანა სწორედ ამამდენი მართებს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისაგან. ძალიან მოკლედ უნდა დავამატო ის, რომ ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით 1 წლის განმავლობაში საქართველოს საგარეო ვალდებულებები 9 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი და 2017 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით საქართველოს საგარეო ვალი არის 4 მილიარდ 946 მილიონი დოლარი. აი ასეთი ამბები გვაქვს შეჯამებისთვის ამ ნაწილში, თუმცა წინ კიდევ არანაკლებ საინტერესო რიცხვები და ინფორმაციები გველოდება ბიზნეს სიახლეებში.
საქსტატის ინფორმაციით 2017 წლის აგვისტოში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 8%, წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით კი 11.5%-ით არის გაზრდილი. წინა თვესთან შედარებით ფასების 6%-იანი ზრდა გადამუშავებული მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე მოდის, რაც ინდექსის მთლიან მაჩვენებელში დაახლოებით 0.5% პუნქტით არის ასახული. ფასები გაიზარდა ძირითადად ლითონების და ლითონის მზანაწარმზე და ქიმიურ ნივთიერებებზე, ასევე ქიმიურ პროდუქტებზე და ქიმიურ ბოჭკოებზე. ფასები შემცირებულია სამაგიეროდ კვების პროდუქტებზე, სასმელებზე და თამბაქოს ნაწარმზე. სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქტებზე ფასი 4.2%-ით არის გაზრდილი და ჯგუფის წვრილმა ინდექსის პროცენტული ცვლილების საერთო მაჩვენებელში 0.19% პუნქტი შეადგინა. 12-თვიან პერიოდში ინდექსის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა ფასების ცვლილებამ იქონია შემდეგ პროდუქტებზე, ეს არის ფასების ზრდა 11.4%-ით და შესაბამისი ცვლილი ინდექსის პროცენტული ცვლილების საერთო მაჩვენებელში უკვე სამთო-მოპოვებით ნაწილზე და 9.42% პუნქტი იყო მისი წარმომადგენლობა. ფასები გაიზარდა ძირითადად ლითონებზე და ლითონის მზანაწარმებზე 45.5%-ით, კვების პროდუქტებზე, სასმელსა და თამბაქოზე დაახლოებით 6.7%-ით, ელექტროენერგიაზე, ცხელწყალზე, ნაირზე და ორთქლზე 10.1%-ით და ეს ყველაფერი მთლიანი ინდექსის ცვლილებაში 1.4% პუნქტით არის ასახული. სამთო-მოპოვებითი მრეწველობისა და კარიერების დამუშავების პროდუქცია ფასების ნაწილში 18%-იან ზრდას აფიქსირებს, რაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე დაახლოებით 73% პუნქტით აისახება. საქართველოში 1 წლის განმავლობაში სიგარეტის იმპორტი 1.35% ჯერ არის შემცირებული. საქსტატის მონაცემებით 2017 წლის იანვარ-აგვისტოში ქვეყანაში იმპორტირებულია 48.440.000 დოლარის სიგარეტი, 2016 წლის ამავე პერიოდში კი ეს მაჩვენებელი 65 მილიონ ამერიკული დოლარის მოცულობას აჭარბებდა. სიგარეტის ძირითადი საიმპორტო პროდუქციის ნაწილია ის სიგარეტის ძირითადი საიმპორტო პროდუქციის ნაწილია და წამყვანათეულში 1%-იანი წილით მე-9 ადგილს იკავებს. 2016 წლის ამავე პერიოდში კი ეს მაჩვენებელი 1.4%-ით განისაზღვრებოდა. პირველი ვიცე-პრემიერი აზიის განვითარების ბანკის აღმასრულებელ დირექტორს შეხვდა. ფინანსთა სამინისტროს პრესამსახურის ინფორმაციით ამ შეხვედრაზე მხარეებმა აზიის განვითარების ბანკის მიმდინარე და სამომავლო პროექტები განიხილეს საქართველოში, მათ შორის ისეთ სფეროებში, როგორიც არის ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკა, წყალმომარაგება, კაპიტალის ბაზრის განვითარება. აზიის განვითარების ბანკის პორტფოლიო ქვეყანაში 2.1 მილიარდი დოლარზე მეტია, მათ შორის არის კერძო სექტორის მხარდაჭერა და ტექნიკური დახმარების ნაწილიც. შეხვედრის დასრულების შემდეგ ამ შეხვედრაზე კომენტარი მინისტრის მოადგილემ გააკეთა. ნიკოლოზ გაგუა ამბობს, რომ განსაკუთრებით აღსანიშნავია ბანკის ჩართულობა აღმოსავლეთ-დასავლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის, კონკრეტულად კი მისი ყველაზე რთული რიკოთის მონაკვეთის მშენებლობის თვალსაზრისით. მილია უფრო მეტი ინვესტიციის განხორციელება, აზიის განვითარების ბანკი ლიდერია ისეთ მიმართულებებში, როგორიც არის აღმოსავლეთ-დასავლეთის ავტომაგისტრალის მშენებლობა, კონკრეტულად ყველაზე ისეთი რთული მონაკვეთის ფარგლებში, რიკოთის გადასასვლელი იგულისხმება აქ აზიის განვითარების ბანკი ლიდერია, აზიის განვითარების ბანკი სრული მონაკვეთის, ესე ვთქვათ, ტექნიკურ-ეკონომიკურ შესწავლას და დიზაინს ახორციელებს, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილის მშენებლობას და აფინანსებს. ფინანსური გამჭვირვალობის ზრდისთვის კერძო სექტორისათვის ანგარიშგებების წარდგენის ვალდებულება უკვე ძალაშია. წესის მიხედვით ანგარიშგებების წარდგენის პროცესი მოიცავს სუბიექტის შესახებ ზოგადი ინფორმაციის ასახვას. მათ შორის ინფორმაციის უზუსტესი ნაწილი ავტომატურად აისახება საჯარო რეესტრის მონაცემთა ბაზიდან. ფინანსური ანგარიშგების ფორმების ელექტრონულად შევსებასა და ანგარიშგების და აუდიტორული დასკვნების ატვირთვას ეხება ეს ყველაფერი. სუბიექტის მიერ წარდგენილ ინფორმაციას ელექტრონული ფორმით ადასტურებს თავის მხრივ აუდიტორი, რაც მაქსიმალურად სანდო ანგარიშგებების განთავსებას ისახავს მიზნად. ეგრეთ წოდებული მესამე კატეგორიის საწარმოებს კი ფინანსური ანგარიშგების გამარტივებული სახით წარდგენა შეუძლიათ. სუბიექტების მიერ ატვირთული ანგარიშგებები გასაჯაროვდება ანგარიშების პორტალზე და ნებისმიერი რეგისტრირებული მომხმარებლისთვის იქნება ის ხელმისაწვდომი.
პეკინის ქუჩაზე მიწისქვეშა ავტოსადგომი მოეწყობა, სადაც 200-მდე ავტომობილი დაეტევა. საომავლო პროექტი თბილისის მერმა რეაბილიტირებული პეკინის ქუჩის გახსნისას გუშინ დაანონსა. დავით ნარმანი ამბობს, რომ ახალი მიწისქვეშა პარკინგის მშენებლობა სავარაუდოდ პეკინის და მიცკევიჩის ქუჩების შეერთების ადგილას მოხდება. უკვე დაწყებულია ბათუმის ბოტანიკური ბაღის ჩაქვის შესასვლელის მიმდებარედ ავტოსადგომის მოწყობის სამუშაოები. ავტოსადგომი 2 დონისაგან შედგება და 70 მსუბუქ ავტომობილზე და 5 ავტობუსზე იქნება გათვლილი. მიმდინარე სამუშაოები ბათუმის მერმა და ბოტანიკური ბაღის დირექტორმა ერთობლივად შეაფასეს. ავტოსადგომის სამშენებლო სამუშაოები კი საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდის ქართულ დაფინანსებით არის განხორციელებული. სამუშაოები ოქტომბრის ბოლოსთვის უნდა დასრულდეს. აზბეგის მუნიციპალიტეტში გერგეტის სამების ეკლესიასთან მისასვლელი საავტომობილო გზის დაახლოებით 6 კილომეტრიანი მონაკვეთის სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ჩატარდება ცემენტ-ბეტონის საფარის წყალგამტარი მილების საყრდენი კედლის ავტომობილების გასაჩერებელი მოედნისა და გზის კეთილმოწყობის სამუშაოები, ასევე დაგეგმილია საგზაო ნიშნების მოწყობა და გზის ჰორიზონტალური მონიშნა. ამ პროექტის დასრულების შემდეგ კი ტურისტები ადგილობრივი მოსახლეობა და შესაბამისის ადამიანები, ვინც ამ მიმართულებით იმოძრავებენ, შეძლებენ, რომ განახლებული გზით ნაცვლად გრუნტოვანი გზისა დაზიანებული გზისა უკვე ახალი საფარით ისარგებლონ. სამუშაოები მიმდინარე წლის მაისში დაიწყო და 2018 წლის შემოდგომაზე უნდა დასრულდეს. ბათუმში საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალის AIDS-ის მასპინძლობას წევენ. ამ ფესტივალის ორგანიზატორები საქართველოს საკომუნიკაციო სააგენტოს ასოციაცია და უკრაინის სარეკლამო კოალიცია არიან. 3 დღის განმავლობაში ბათუმში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის სარეკლამო ინდუსტრიის წარმომადგენლები მოიყრიან თავს და დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა იქნებათ, რომ დაესწრონ ასევე სემინარებს და მიიღონ უახლესი ინფორმაციები სარეკლამო ინდუსტრიაში არსებული ტრენდების შესახებ. ფესტივალის სარეკლამო ინდუსტრიის მოღვაწეების, ექსპერტებისა და სპეციალისტების საერთაშორისო მოედნს წარმოადგენს და ასევე 10 ნომინაციაში გამოვლენილი იქნებიან 2017 წლის რეკლამის გამარჯვებულები. წელს უკვე რიგით მესამე ფესტივალი ტარდება ელექსი წელს ჩეკინ ჯორჯიას პარკებში ეს საერთიანებს ინდუსტრიას როგორც ადგილობრივს ისე საერთაშორისოს და ამ მხრივ ფესტივალი იზრდება და ვითარდება. ეკონომიკის სამინისტროს პროექტ ჩეკინ ჯორჯიას მხარდაჭერით ტარდება ფესტივალი, მარკეტინგული ფესტივალი ელექსი, რომლის ჩატარებაც მნიშვნელოვანია ქვეყანაში როგორც კრეატიული ინდუსტრიის განვითარებისთვის, ასევე საერთაშორისო ტურისტების მოსაზრდად. ჩინეთში წეჯიანგის პროვინციის ქალაქ იუს ცენტრში სასტუმრო შანგრილა ჩინეთი ქართული ღვინის მუზეუმის სარკმელი საქართველოსკენ გაიხსნა. ამ მუზეუმში წარმოდგენილია ქართული ვაზის და ღვინის კულტურისა და ისტორიის ამსახველი მასალა და ქართული ღვინის სხვადასხვა სახეობა. ქართული ღვინო თავის მხრივ გამორჩეულია თავისი უნიკალურობით, საქართველოში წარმოება 18 ადგილწარმოშობის დასახელების ღვინო და მისასალმებელია, რომ ჩინეთში ქართულ ღვინოზე მოთხოვნა იზრდება. იმედი გვაქვს, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები კიდევ უფრო აქტიური ხდება, ამბობს მუზეუმის გახსნისას სოფლის მეურნეობის მინისტრი. ქართული კულტურის მუზეუმი კომპანიის სუოლუნის გენერალური დირექტორის და სინგუან ჯგუფის ერთობლივი პროექტი გახლავთ. კომპანია სვეტი ქვის გადამუშავებას იწყებს. კომპანია სააგენტო საწარმოებს საქართველოში ფინანსური მხარდაჭერით სარგებლობს, რითაც ახალი ტექნოლოგიის დანადგარები შეიძინა. კომპანია სვეტის საწარმო 2018 წლის მარტის თვეში გაიხსნება. თავის მხრივ კომპანია საკუთარი პროდუქციის რეალიზაციას უკვე ადგილობრივ ბაზარზე აპირებს. სააგენტოს დახმარებით განხორციელებული პროექტის ინვესტიციის ჯამურმა მოცულობამ კი 750.000 ლარი შეადგინა. ნიკორა ტრეიდმა 6 თვის განმავლობაში 2.920.000 ლარის მოგების დასრულებაზე გააკეთა განაცხადი. კომპანიას ნახევარწლიური შემოსავალი წლიურ ჭრილში დაახლოებით 21 მილიონით გაეზარდა და შეადგინა 129.7 მილიონი. საოპერაციო მოგება კი 3.680.000 ლარი იყო. გასული წლის ამავე პერიოდში კომპანიას დაახლოებით 3 მილიონიანი ზარალი უფიქსირდებოდა. აღსანიშნავია, რომ ნიკორა ტრეიდს $1000 ნომინალის 5.000 ობლიგაცია აქვს გამოშვებული და 2 წლიანი ობლიგაციების დაფარისვადად 2018 წლის მარტია დასახელებული.
მთლიანი ველი ლუდის ბიზნესში წარმატებით შესვლას აკეთებს განაცხადს. კომპანიის შვილობილმა Global Beer Georgian ბაზარზე ზაფხულში შედგა ნაბიჯი, ახალი mainstream ლუდი აისი წარადგინა და პირველ თვეში რეალიზაციიდან 2.566.000 ლარი მიიღო. შემოსავლების ზრდა 11.8 მილიონიდან 19 მილიონამდე შესადარის პერიოდში უმეტესწილად გამოწვეული ღვინის ექსპორტის ზრდით, ქართული ლუდი აისის რეალიზაციით და სადისტრიბუციო ბრენდების პორტფელის გაფართოებით აცხადებენ თავად კომპანიაში. შემოსავლების ზრდის ფონზე 6 თვეში ჯამში დაფიქსირებულია 2.800.000 ლარის ზარალიც და ამ ზარალთან დაკავშირებით აღნიშნავენ, რომ ზარალი გამოწვეულია მხოლოდ Global Beer Georgia's გამო, რომელმაც მატერიალური, მარკეტინგური და სადისტრიბუციო ხარჯები გაწია 2017 წლის ივნისში ქართული ლუდის ბაზარზე ეფექტურად შესასვლელად. და კიდევ ერთხელ უნდა დავუბრუნდეთ თემას, რომელიც ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრების და მათი მომზადებული გადაცემების ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოხვედრილა. დასავლეთ საქართველოს დიდი ნაწილი წელს მოსავლის გარეშე დარჩება. აზიური ფაროსანა თხილის შემდეგ სხვა სეზონურ კულტურებსაც შეესწია, რის გამოც გურიასა და სამეგრელოს მოსახლეობას არათუ შემოსავლის, არამედ საკვების გარეშე დარჩენა ზემუქრება. რას ამბობენ ადგილობრივები და როგორია ხელისუფლების პასუხი? თემის დეტალები ვნახოთ თათია ჩაფუჩაძის სიუჟეტში, რომელმაც რეპორტაჟი მოამზადა იმის პარალელურად, რაც ფაროსანასთან ბრძოლა მიმდინარეობს უკვე საჰაერო შეწამლითი საშუალებებით. არცეთი არ ვარგა შეხედეთ. სოდვა გლეხიკას იგის გურუეაში კიდო. ყურძენი ვაფშე შეჭმულია. ხილი არა, აფერი არა. წელს გურიაში ერთ-ერთ ყველაზე ღარიბ შემოდგომას ელოდებიან. აზიური ფაროსანა თხილის შემდეგ სხვა სეზონურ კულტურებსაც შეესია და მოსავლის დიდი ნაწილი უკვე გაანადგურა. ადგილობრივები აცხადებენ, რომ ხელისუფლება მავნებელთან ბრძოლისთვის საჭირო ღონისძიებების განხორციელება დააგვიანა. გარდა ამისა, გურიაში აცხადებენ, რომ შეწამლა უხარისხო პრეპარატებით მოხდა, რამაც მავნებლის მხოლოდ დროებითი მიძინება მოახერხა. შემოდის ახლა ყანებში იყო შესეული, ყანები გაგვინადგურა, შეჭამა სიმიდი, არ გვაქვს სიმიდი, ფოთლებს ჩალას უჭავს კიდე არც მაგია. ყურძენზე, ხეხილზე, ყველაფერზე გასეულია, ოჯახებში შემოვიდა რომ მოწამლენ, არ არის კარგი მოწამლული, საწამლავი ალბათ არ ვარგოდა, თუ რა იყო წამევიდა, ყველა მსახი შემევიდა. სოფელ ნიგოეთის მცხოვრები ზაალ ხორავა ამ მიწის ფართობზე წლიურად 1500-დან 2000 კილომეტრ თხილის მოსავალს იღებდა. აზიურ ფაროსანას გადარჩენილი მოსავლის რაოდენობა წელს მხოლოდ რამდენიმე კილოგრამია, თუმცა ვიზუალურად ჯანსაღი თხილის აბსოლუტური უმრავლესობაც კი საკვებად უვარგისია. რა ვიცი, სოფლებში არ უნდა შემოსულა მოსაწამლად. შემევიდნენ ბოლოს ყანებში. ხო და ყანების მოწამლენ და ირა ცხაყანა იყო კიდეც უარგისი იჩალას გაფუჭა მანქანა. უნდა მეწამლული იყო თვითფრინავი და მოწამლენ მანქანით. ამნაირ მოსავალია. ხალხი ტონა ნახევარ, ტონა თხილს კრიფავდა და ახლა ვერ კრიფავენ. საჭმელი თხილო, მსუნელო, დანაყო, პამიდორის შეჭამა, თუთუნის შეჭამა ბოლოს და ბოლოს. გურის მსგავსი პრობლემაა სამეგრელოს მუნიციპალიტეტის დაბალი ზონის სოფლებშიც. ადგილობრივები შიშობენ, რომ თანმიმდევრული და დროული ღონისძიებების ჩაუტარებლობის გარეშე მომავალ წელს ფაროსანა აღმოსავლეთ საქართველოს სოფლებშიც გავრცელდება და მდგომარეობა არსებულზე საგანგაშო გახდება. ძალიან ცუდი მდგომარეობა, თხილის ბაღი მაქვს, არ მომიკრებია, არ ვარგოდა, ცვიოდა ყველა ძირს, დამპალია. მერე კიდევ რასაც გატეხავ, იგიც შითაც არ ვარგა, შხამიანია და გვეშინია. საღით რომ ვნახოთ, იმასაც ვერ ვჭამ ჩეჩილს და. ახლა ყურძენზეა გადასული. ერთი კაკალი, ერთი მტევანი ყურძენი არ ვარგა. ჯერ ერთი ისედაც მოვსინჯე, მოვკრიფე, თუ არ გამეთქი და საშინელი სუნი და გემოა. პირში ვერ ჩაიდო ხილს ვერაფერს. სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებებისთვის ბიუჯეტიდან დამატებით 10 მილიონი ლარი გამოიყო. როგორც სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ნოდარ კერესელიძემ საქმის კურსს განუცხადა, მავნებლის წინააღმდეგ ღონისძიებაში რამდენიმე დღის წინ ავიაცია ჩაერთო და პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ პოპულაცია არ შემცირდება. ჩვენ ჩავერთეთ ავიაციაც, რათა მასივები დავფაროთ, ასე ვთქვათ. ეს პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ ჩვენ ასე ვთქვათ სეზონურად არ მივიღებთ პოპულაციის შემცირებას. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არა მხოლოდ სახელმწიფოს ჩართულობა, ბუნებრივია ჩვენ გავაგრძელებთ ამ პროგრამას, მაგრამ ასევე ფერმერთა ცნობადობის ამაღლება, მათი უფრო მეტად ინფორმირებულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ როგორ ებრძოლონ ამ მავნებელს. ამის შესახებ ჩვენ ვიწყებთ აქტიურ კამპანიებს. დასავლეთ საქართველოში გავრცელებული მავნებლის აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებზე თავდაპირველად 13 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. აქედან 7.500.000 ლარი საქართველოს მთავრობამ, 5.500.000 ლარი კი ამერიკის მთავრობამ გამოყო. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ვართ ამ დროისათვის უკვე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, რო არის გავიგოთ როგორი ამიტი გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით. ამისთვის კი რა თქმა უნდა გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ცნობებს დავიხმარ და მათი ინფორმაციით საქართველოში ამიტი გაპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი გრილი ჰაერის მასების და ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც და ზოგან ხანმოკლე წვიმას თან ელჭექით იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 27 გრადუსი იქნება და უნალექოთ ჩაევლის დღე ისევ როგორც ბათუმში, თუმცა აქ 26 გრადუსია მოსაოდნელი. ქობულეთში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან თან ელჭექით და 27 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში რა თქმა უნდა უნალექოთ დღე არის ნავარაუდები და რა თქმა უნდა ლიდერობას ართმობს 35 გრადუსი იქნება დღეს 22 სექტემბერს. ზუგდიდში 34 გრადუსი დაფიქსირდება და ოზურგეთშიც ანალოგიურად მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 34 გრადუსი. ონში 33 გრადუსია ნავარაუდები, გორშიც შესაბამისად 33 გრადუსი იქნება, ცხინვალში კი 1 გრადუსით ნაკლები 32 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულშიც 32 გრადუსია ნავარაუდები, რუსთავში 33, ახალციხეში საავადმყოფოდ 33 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და ბორჯომში 32 გრადუსს მიაღწევს დღის განმავლობაში ტემპერატურა. ბაკურიანში 28 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქშიც 28 გრადუსია ნავარაუდები და სტეფანწმინდაში 24 გრადუსი. თელავში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა თან ელჭექით, თუმცა დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსს მიაღწევს. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით თბილისში, ხანმოკლე წვიმასაც თან ელჭექით დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 31 გრადუსი. ასე რომ მოვემზადოთ, შემოდგომის დღეები დედაქალაქში ყოველ შემთხვევაში უკვე იწყება, შესაძლოა იყოს წვიმა თან ელჭექით და დავიჭიროთ თადარიგი ამ ყველაფრისათვის, თუმცა იქამდე წინ საინტერესო საქმიანი დილა გელოდებათ პირველზე და ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. საქართველოში კიდევ ერთი ახალი ონლაინ სერვისი, უფრო ზუსტად კი ონლაინ კლინიკა შეიქმნა, რომელიც ადამიანებს მათთვის საჭირო ინფორმაციისა და კონსულტაციის მიღების შესაძლებლობას უმოკლეს დროში აძლევს. კომპანიის მთავარი მისიაა ხელმისაწვდომი გახადოს მომხმარებლისათვის კვალიფიციური და პროფესიონალ ექიმებთან კონტაქტი, რათა უკეთ შეძლონ საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ონლაინ კლინიკის შესახებ უფრო ცვლად დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ და შემდეგ გადმოვიდეთ სტუდიაში ვილაპარაკოთ. ონლაინ კლინიკა წარმოადგენს სამედიცინო მომსახურებას ინტერნეტის მეშვეობით, რომელიც მომხმარებელს საშუალებას აძლევს 24 საათის განმავლობაში მიიღოს საფუძვლიანი კონსულტაცია კვალიფიციური და სერტიფიცირებული ექიმებისგან. ექიმსა და პაციენტ შორის კომუნიკაცია რეგისტრაციის შემდგომ ვიდეო ზარების მეშვეობით ხდება. ჩვენი დანიშნულება არის ის, რომ ექიმი მუდმივად იყოს ხელმისაწვდომი და არა მარტო მაშინ დავრეკოთ ამ კითხოთ რაღაც ჩვენ ჯანმრთელობაზე, როცა უკვე რაღაც სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები, არამედ ჩვეულებრივ ცხოვრებაში მივიღოთ რეკომენდაციები კვების შესახებ, ბავშვის აღზრდის შესახებ, პროფილაქტიკური სამუშაოები ჩავიტაროთ და ასე შემდეგ. ონლაინ კლინიკა მომხმარებელს ამ დროისთვის საბავშვო, ინდივიდუალურ და საოჯახო პაკეტებს თავაზობს, რომელთა თვიური ღირებულება 12, 15 და 25 ლარია. კლინიკა ამ დროისთვის 15-მდე დიდ სამედიცინო დაწესებულებასთანაც თანამშრომლობს, რომელთან გადამისამართებას საჭიროების შემთხვევაში ონლაინ ექიმი თავადვე უზრუნველყოფს. აღსანიშნავია, რომ გადამისამართებული პაციენტები 10-დან 40%-მდე ფასდაკლებითაც სარგებლობენ. აბსოლუტურად ვართ მომხმარებლის ინტერესებზე მორგებულები, რაც ჩვენი დიდი პლუსია და ნდობის მოპოვების გზაზე ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ мотивация ის იყო ჩვენთვის რომ ყოფილიყავით ხარისხიანები და ობიექტურები. ონლაინ კლინიკის მომსახურებით სარგებლობა შეუძლიათ არა მხოლოდ საქართველოს მაცხოვრებლებს, არამედ ემიგრანტებსაც. ონლაინ კლინიკა, როგორც საქართველოსში ცხოვრები მოქალაქეებისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე მნიშვნელოვანია ჩვენი ემიგრანტებისათვის, იმიტომ რომ ისინი ზოგი არალეგალია მოგეხსენება, ზოგი ვერ მიდის ექიმთან, ზვირი არის მომსახურება, იმიტომ რომ საბერძნეთში არიან ძირითადად და იტალიაში და ასე შემდეგ და დაახლოებით ფასი რო ავიღოთ უჯდებათ 100 ევრო სიტყვაზე ექიმის მომსახურება და კონსულტაცია და აქ სულ რაღაც 10 ევროთ მიიღებენ იმ მომსახურებას 15 ექიმის მომსახურებას მიიღებენ 24 საათის განმავლობაში მთელი თვის მანძილზე ნებისმიერ დრო შეუძლიათ დარეკონ. ონლაინ კლინიკა სამომავლოდ სხვადასხვა სოციალური პროექტების დაწყებასაც აპირებს, იგეგმება დისტანციური ჯანმრთელობის მართვის სისტემების დანერგვაც, რომელიც საქართველოში პირველი იქნება.
და წარმოადგენ ჩვენ სტუმრებს, რომლებიც უკვე დილიდან არიან საქმიან ჩვენთან ერთად არჩილ შველიძე ონლაინ კლინიკის თანადამფუძნებელი და იდეის ავტორი და ამავე დროს წარმოგიდგენთ ნანეჩ ქარეულსაც, სოციალური საწარმოს იკორთას დირექტორს. მასთან ჩვენ კიდევ გვექნება ძალიან ბევრი საინტერესო სალაპარაკო, თუმცა იქამდე უნდა წარმოადგინოთ ვიდეო. ამიტომ ჯერ დავიწყებ ბატონ არჩილთან საუბარს გაზიერი წარმატების ფარგლებში ამ პროექტის შესახებ კიდევ რა შეგვიძლიათ გითხრათ ჩვენ ონლაინ კლინიკასთან დაკავშირებით საქმიანობის მაყურებელს ერთხელ გავაცანით ინფორმაცია. ქონდა ამის შესაძლებლობა და მადლობა თქვენ იმისთვის რომ დღეს კიდევ ერთხელ შეგვიძლია რომ მაყურებლებს გავაცნოთ ის შესაძლებლობა რომელსაც უკვე ონლაინ კლინიკა მათ მისცემს და იქნება კომფორტული რამდენადაც მივხვდით და ამავე დროს შესაძლებლობას მისცემს რომ არჩევანი გააკეთონ რამდენიმე შორის. რას წარმოადგენს პროექტი რომლის იდეის ავტორის თქვენ ვწადებით? პირველ რიგში მადლობა თქვენ რომ მეორედ მომეცა საშუალება უკვე ამ ეთერში მესაუბრა ამ კომპანიაზე, ახლა უკვე გააზიარე წარმატებას ფარგლებში, იმიტომ რომ ჯერ ორი სიტყვით ვიტყვი თვითონ ამ პროექტზე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ასეთი პროექტები იგეგმება, იმიტომ რომ სტარტაპისთვის ან დამწყები ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია, ანუ ადამიანებამდე მივიტანოთ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ბევრმა უბრალოდ არ იცის, რომ ეს რაღაც ხდება, ან შესაძლებელია, შეიძლება სურვილიც აქვს, მაგრამ ვერ პოულობენ ამ ბიზნესს. ამიტომ ამისათვის თქვენ დიდი მადლობა. რაც შეეხება ონლაინ კლინიკას, ონლაინ კლინიკა უკვე დაახლოებით 6 თვეა ფუნქციონირებს, დაახლოებით 500-მდე სრულად რეგისტრირებული მომხმარებელი ყავს. და დაახლოებით 2700-მდე კონსულტაცია გვაქვს უკვე გაცემული, რაც იმას ნიშნავს, რომ ხალხი აქტიურად უკვე იყენებს ამ მომსახურებას. ასევე უკვე იყო საუბარი სიუჟეტში ჩვენ მიგრანტებსაც ვემსახურებით. რა წილს იკავებენ მიგრანტები თქვენ ამოთუმ შესაძლებლობა დაახლოებით 40% აქედან მიგრანტები არიან. დაახლოებით ყოველი მეორე გამოდის მიგრანტი, რა თქმა უნდა, მაჩვენებელია. ახლა ჩვენ გვაქვს დიდ კომპანიასთან მოლაპარაკება, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ინტეგრირდეს მათ სერვისში ჩვენი სერვისები და უფრო ფართო მასებზე გავიდეთ თუნდაც მიგრანტებზე, იმიტომ რომ უკვე რამოდენიმე ათეულობით 1000 მიგრანტს ემსახურებიან იქ ამანათების გამოგზავნილი კომპანია ასევე გადმორიცხვების, რომელთანაც მოლაპარაკება უკვე დასრულებულია და ძალიან მალე შევთავაზებთ, ანუ მიგრანტები გაიგებენ მასიურად ჩვენ შესახებ და მთავარი არის სანდოობა. ანუ ჩვენ ვარჩევთ ისეთ კომპანიებს ვითანამშრომლოთ, რომლებსაც უკვე ნდობა მოპოვებული აქვთ, ანუ დიდი ბაზრები ათვისებული აქვთ, ასევე საქართველოში 2-3 დიდ კომპანიასთან გვინდა რომ ინტეგრირდეს ჩვენი სერვისები, რაც იმას გულისხმობს, რომ ანუ ნდობის კოეფიციენტი ჩვენი კომპანიის მიმართ კიდევ უფრო გაიზრდება, ვიდრე აქამდე იყო. თქვენ გადაწყვეტეთ რომ ჩართულიყავით იმ კონკურსში, რომელსაც გააზიარე წარმატება ჰქვია. თქვენი წარმატების ის ნაწილი, რაც შეგიძლიათ რომ ჩვენ მაყურებელს გაუზიაროთ, რაში მდგომარეობთ? ანუ რით მოხერხდა ის, რომ სულ რაღაც რამდენიმე თვიანი თქვათ არქივით, რომელსაც თქვენ გაგაჩნიათ ისტორიით, ამ ეტაპზე ასეთ მაჩვენებლებს დებთ. რა იყო ის მნიშვნელოვანი ფაქტორი და სტარტაპისათვის რა არის გარდა კომუნიკაციისა ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდაჭერა იმისათვის, რომ წარმატება იყოს? ჩემი აზრით წარმატება ძალიან პირობითისნებაა და ვის როგორ ესმის წარმატება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ციფრები და რიცხვები არის ბიზნესის წარმატების განსაზღვრელი, მაგრამ მე კიდევ ერთ რამეს ვთვლი, რომ სტარტაპისთვის ან სტარტაპერისთვის წარმატება არის უკვე გადადგმული ნაბიჯი, ანუ რაღაც იდეას, როგორც კი ხორცის შესხმას იწყებ, ჩემი აზრით აქედან იწყება წარმატება, მიუხედავად იმისა, შეიძლება ისეთ რაღაცას ვთქვი, წარმატებული იქნება თუ არა ის ბიზნესი, რასაც იწყებ. ანუ ჩემთვის ეს არის წარმატება და ხშირად დადის ეს მითები, რომ ყველა სტარტაპი დაღუპულია, აქედან 5% გადარჩება, იქიდან 3 ვერ ისუნთქებს. ეს ასე არ არის, უბრალოდ სტარტაპერებს აი мотиваცია, მცდელობა აღარ აქვთ. ერთი რო წარუმატებელია, მე მეორე სტარტაპს აღარ ცდილობენ, ანუ ამის мотиваცია უკრებათ. ამიტომაც არის ასეთი მაჩვენებლები, თორე არა ის, რომ უბრალოდ ყველა მართლაც სტარტაპი არ ამართლებს და მე ვფიქრობ, პირველი წარმატება ეს არის, ხორცი შევასხი და უკვე 8 თვეა ბაზარზეა და დიდი კომპანიები არიან დაინტერესებული უკვე ამით. გარდა კომპანიებისა ხალხს მოწონს, ანუ მთავარი мотиваცია ჩვენთვის არის სოციალური გამოხმაურება, კომენტარები, 500-დან მაგალითად არის საქართველოს პირობებში სიახლეში 400 კარგი კომენტარი, 50 საშუალო და 5 თუ დაგვწევლის, ეს უკვე დიდი წარმატებაა, იმიტომ საქართველოში 5 ადამიანი წევლის, ესე იგი რაღაცა უკვე წარმატებულია და ანუ ხალხსაც მოწონს. ხო, ანუ ხალხს მოწონს რა და ჩემთვის თავარი ესე იგი წარმატება უკვე აი რაღაც წარმატების ეს ეტაპი გავლილია და ციფრებში რაც შეეხება, იმედია რომ ციფრებში წარმატებული იქნება ძალიან მალე ისეთი როგორიც ჩვენ გვინდა, იმიტომ რომ ესე 7 თვეში და 8 თვეში
ციფრებში გამოხატული წარმატება ცოტა რთული მისაღწევია. როგორ იწყევლებიან და სულ რო კვდებოდე თქვენთან აღბოლო. აი წევლის ისეთი ფორმებია, რომ ძალიან კრეატიული ფორმებია. ეხა ესე ვერ გეტყვით, რომ გადმოცემოთ თუ. დილიდან არ გვინდა წყელა. აუცილებლად კიდევ დაუბრუნდებით ბატონ არჩილს, თუმცა როგორც დაგვიყვეთ, თუნდა წარმოადგინეთ კიდევ ერთი ჩვენი სტუმარი, რომელიც უკვე სტუდიაში იმყოფება, თუ განსაკუთრებული ნივთები გაინტერესებდათ, გინდათ რომ ქართული მინაქრის მასტერკლასებს თქვენ და თქვენი სტუმრები დაესწროთ, წეროვანის დასახლებაში სოციალური საწარმო ერთ-ერთი ყველაზე კარგი ასე ვთქვათ მისამართია ამ ყველაფრის ასასრულებლად. და რა ხდება წეროვანის სოციალურ საწარმოში, ამას მოკლე ვიდეოთი ვნახავთ, რომელიც ცალკე მიმართულება ამ პროექტის, რომელსაც ჯეოსელი ახორციელებს და მოდით შემდეგ უკვე სტუმართან ვისაუბროთ. წეროვანში არის ძალიან საინტერესო სოციალური საწარმო, სადაც მოვედით იკორთა. საწარმომ დევნილების დასაქმება გადაწყვიტა, რაც ძალიან საინტერესოა, ძირითადად გოგონები, ძველი ქართული ტრადიციული ტიხრული მინანქრის პოპულარიზაციას ეწევიან და ამითი ცდილობენ, რომ ძალიან საინტერესოდ შეუწყონ ხელი, რომ დაასაქმონ ამ სოციალურ საწარმო იკორთაში. ძალიან მომწონს ის, რომ რაღაც ტურები მოიფიქრეს, აკეთებინები რაღაცებს, როგორც მე გავერთე დღეს და მშვენიერი მედიტაცია იყო, ხელოვნების შემოტევა იყო. ძალიან სასიამოვნო პროცედურაა, მაგრამ რთული ხდება რაღაც. არა, თბილის გარეთ, წეროვანში და არის მისაბაძი და სწორი მესიჯი სხვა დანარჩენებისთვის, რომ შესაძლებელია არა თბილისში, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით გაკეთდეს ესეთი საწარმოები, დასაქმდეს ადამიანები და ერთმანეთი დაასაქმონ მე. სოციალური საწარმოების ნაწილი ბიზნეს დაჯილდოებაში ცალკე მიმართულებაა, თუნდაც ხილაძის მას მოისმენთ და დარწმუნებული ვარ, რომ სრულიად სიმართლესა უნდა და არა მხოლოდ ამ ვიდეოსთვის იყო ეს ყველაფერი, თუმცა რაში მდგომარეობს საიდუმლო, რომელიც ამ განწყობას ქმნის და სოციალური საწარმოს იდეა საერთოდ საიდან წამოვიდა, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი სიმართლე უნდა ვთქვა ამ საწარმოს შესახებ, ვიდრე თქვენი სტუმრობის შესახებ არ გავიგე. გაბატონო ნანა, მოგვიყევით თვითონ ამ იდეის შესახებ, იმიტომ ეს არ არის მხოლოდ მინაქართან დაკავშირებული გადაწყვეტ, რომ ტურიზმსაც მიიბნოდა ეს ყველაფერი. როგორ და რატომ? სულ პირველი იდეა წამოვიდა იქიდან, რომ ყოველთვის ალბათ ჩემი პიროვნული თვისება შეიძლება იყოს, მაგრამ ყოველთვის ცუდად გრძნობდი თავს, როდესაც დევნილებთან მოდიოდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ დახმარებოდნენ. ან არჩევნების წინ. ხო, ან არჩევნების წინ და ყოველთვის ფიქრობდი იმას, რომ დევნილები ისეთ რაღაც შემექმნა, რომ დევნილები გამომეჩინა სულ სხვა კუთხით, როგორც ჩვეულებრივი ღირსეული მოქალაქეები, რომლებიც ქმნიან, რომლებიც რაღაცა განსაკუთრებულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ თავიანთგან დამოუკიდებლად, მაგრამ არიან ჩვეულებრივი ღირსეული მოქალაქეები ჩვენი ქვეყნის და სწორედ ამ დროს მეც არ ვიცოდი სოციალური მეწარმოების შესახებ და ზოგადად ძალიან სიახლე არის მსოფლიოში და საქართველოში მით უმეტეს ვნახე რომ ტარდებოდა ტრენინგები, მაინტერესებს სიახლეები და წავედი და მივხვდი რომ სწორედ ეს იყო ის, რაზედაც მე ვფიქრობდი და რაც შეიძლებოდა გამოგვეყენებინა იმისათვის, რომ დევნილები უფრო საინტერესო, დევნილთა ჩასახლება უფრო საინტერესო გაგვეხადა ჩვენი მეგობრებისთვის, მხარდამჭერებისთვის და წეროვანში ამ დროს ჩვენ გვქონდა არასამთავრობო ორგანიზაცია და აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციის ბაზაზე გადაწყვეტა შეგვექმნა სოციალური საწარმო. და ეს არ არის მხოლოდ სოციალური დახმარება, როგორც შესაძლოა სწორედ აი ამ სიახლიდან გამომდინარე, ბევრს ესმის ხოლმე და არაერთხელ განგვიმარტავს ჩვენ სტუდიაში, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავუშვათ, რომ ეს არის ბიზნესი, უბრალოდ სოციალური მიზნებით გაკეთებული. რაში მდგომარეობს თქვენი ბიზნესი? ჩვენი ბიზნესი სხვათა შორის ძალიან საინტერესო სტარტაპი. ჩვენ წეროვანში გვაქვს 3 სოციალური საწარმო, ფაქტიურად. ერთი არის ხალხური ეწვის სახელოსნო, სადაც უფრო ტექსტილზე მუშაობთ, ნაქარგები და ნაქსოვი პროდუქცია იქმნება, ასევე უფრო ტურისტული ბაზრისთვის. ტრადიციული მიმართულებით უფრო თუ რაღაც ახალი. ვცდილობთ რაღაც თანამედროვე დიზაინის ელემენტები შევიტანოთ, მაგრამ ძირითადად ტრადიციული. ხაზი ტრადიციულია. მოგვიანებით ჩვენ უკვე შექმნით, როგორც ნახეთ, უკვე ტიხრული მინაქრის სახელოსნო და კიდევ მოგვიანებით შექმნით სოციალური კაფე წეროვანში, რომელიც ასე რაღაცა კულტურული центრი, ესეთ მიზანი გვაქვს ყოველ შემთხვევაში და ამბიცია რომ იყოს კულტურული ცენტრი. რა პერიოდში მოხდა აი ამ სამი ობიექტის თუ დაახლოებით 3 წლის მანძილზე შეიქმნა ეს საწარმოები. ეს საწარმოები თანაბარი წარმატებით ვითარდება, თუმცა დარეგისტრებულია როგორც ერთი იურიდიული პირი და რაღაცა რომელსაც გაჭირვების ხანა უდგას ერთმანეთს ეხმარება. იკორთას პროდუქცია მხოლოდ წეროვანში შეგვიძლია
აქტიურია რომ შევიძინოთ და შესაბამისად სხვა დანარჩენ შესაძლებლობებს ვისარგებლოთ თუ უკვე არის გეგმაში რომ მათ შორის აი თბილისში მაღაზიებში ტურისტულად აქტიურ ადგილებში იყოს. Რა თქმა უნდა, მხოლოდ წეროვანში არ შეიძლება შეიძინათ. ჩვენი პროდუქცია იყიდება თბილისში რამოდენიმე სასუვენირო მაღაზიაში. ერთი არის პეროვსკაიაზე, ახლედიანის ქუჩაზე ეთნო დიზაინი, რომელიც ასევე არის სოციალური მაღაზია, რომელიც პოპულარიზაციას ეწევა ქართული სუვენირის, ასევე ვარძიაში არსებულ ეთნო დიზაინის მაღაზიაში, ასევე შეგიძლიათ შეიძინოთ მეტეხის ტაძართან არსებულ ახლოს არსებულ სასუვენირო მაღაზიაში, ლესელიძეზე რამოდენიმე აქტიურად ხართ უკვე დედაქალაქის ტურისტებისთვის. მომავალი თვიდან უკვე გეგმავთ მცხეთაში ორ მაღაზიაში უკვე ჩვენი ბრენდირებული ვიტრინის დადგმას და ასევე თბილისში და ასევე უფლისციხეში. ინტერნეტში ძალიან აქტიურად ვართ Facebook-ზე, ჩვენ Facebook-ის გვერდზე ძალიან აქტიურად ვპასუხობთ ჩვენ მოხმარებლებს, ვიღებთ იქედან შეკვეთებს. გქონდა იდეა ინტერნეტ მაღაზიის გაკეთების, თუმცა ამას უფრო დიდი ადამიანური რესურსი სჭირდება და კარგი მენეჯმენტი ჯერჯერობით გადავდეთ მომავლისათვის და ასევე აუცილებლად მინდა აღვნიშნო ჩვენი ვორქშოპი, რომელიც ასევე იყო ისეთი იდეა, რომელსაც არ ვიცოდი რამდენად წარმატებული იქნებოდა. ვორქშოპის ფარგლებში ვეპატიჟებით მინანქრის კეთებით დაინტერესებულ სტუმრებს. სრულიად გამოუცდელებს თუ რაღაც? სრულიად გამოუცდელებს, აბსოლუტურად გამოუცდელებს. ჩვენი უკვე მე მინანქრე ექსპერტი გოგონები ყველა ეტაპზე მინანქრის კეთების ეხმარებიან ჩვენს სტუმრებს და ძალიან საინტერესო და სასიამოვნო პროცესია თვითონ. უფრო ხშირად სტუმრობენ უცხოელი სტუმრები, მაგრამ არიან ხოლმე ქართველებიც ისე რომ მობრძანდით და ისე ძალიან სასიამოვნო გარკვეული ართ-თერაპია არის და თან ასევე ესაც იყო რაღაცა სოციალური ბიზნეს მატარებელი, იმიტომ რომ ჩვენთან ორგანიზაციაში ძალიან ხშირად მოდიოდნენ ორგანიზაციები, რომელიც დაინტერესებულები იყვნენ დევნილთა მდგომარეობით და რაღაცა კითხვებს სვავდნენ და ეს ვორქშოპი იძლევა ძალიან კარგ შესაძლებლობას, რომ თან გაიგონ რა ხდება წეროვანში, ნამდვილად უფრო გულახდილი საუბარი შედგეს და თან რაღაცა სიამოვნებაც მიიღო. შეჯამებისთვის სანამ დაგემშვიდობებით ბატონ არჩილს მინდა უკითხო სამომავლო გეგმების შესახებ. გაზიერ წარმატების პროგრამებში ორივეს რა თქმა უნდა წარმატებას გისურვებთ და გავიგებდი სიამოვნებით თქვენი წარმატების შესახებ ყველაზე ახალ ამბავს სულ რაღაც რამდენიმე კვირაში, მაგრამ მაინც პროექტთან დაკავშირებით მინდა კითხოთ. თქვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ ამაზე, რომ აპირებთ გაფართოებას და გარკვეულ აქტივობებს იმისთვის, რომ ცნობადობა უფრო გაიზარდოს. თუმცა იმ სქემაში, რომელიც აქვს ონლაინ კლინიკას, რაიმე სიახლეები ხომ არ უნდა იყოს მომხმარებლებისთვის უკვე სიახლეები იგეგმება, ეს არის დისტანციური ჯანმრთელობის მართვის სისტემების დანერგვა, უკვე ტექნოლოგიების საქართველოს ტერიტორიაზე მიდის მოლაპარაკება, უბრალოდ არ მინდა ამაზე დაწვრილებით საუბარი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კონკურენცია ბევრია, იდეა ახალია, პირველად ხორციელდება და მინდა რომ პირველები ჩვენ ვიყოთ აქედან გამომდინარე, ამ იდეაზე უბრალოდ ჯერ არ ვისაუბრებ და რაც შეეხება განვითარებას, დიდი იმედი გვაქვს, რომ ის მოლაპარაკებები, რომელიც აი უკვე ვახსენე დიდ კომპანიებთან მიმდინარეობს, წარმატებით დასრულდება, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ანუ ბევრი ადამიანი გაიგებს და ჩაერთვება ამ პროექტში. რამდენად იყო ღიაობა დიდი კლინიკების მხრიდან თქვენ შეთავაზებთ? სხვათა შორის ღიაობა და მზადყოფნა აღმოჩნდა ისეთი როგორცაც არ ველოდი, იმიტომ რომ ბევრი წამოყვა ეგრევე ამ თანამშრომლობაზე და ერთი მიზეზი აქ ისიც იყო, რომ ჩვენ აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებულ სტილით მუშაობთ, ჩვენ არ გვაქვს ინტერესი კლინიკებიდან, ჩვენ მხოლოდ მომხმარებელზე ვფიქრობთ, ანუ რომ გადავმისამართებთ, შემდგომ კლინიკისგან არაფერს არ ველოდებით უკან, ეს მიხვდებიან ამას მომხმარებლები, რაზეც საუბრობ, ახლა აქედან გამომდინარე, ეს ინტერესი ჩვენ ვინაიდან არ გვაქვს, ძალიან დიდი სიხარული წამოყვა ყველა კლინიკა. ერთი პატარა კითხვა მეც ექნება, ბაზარზე რა მდგომარეობა ამ ანუ ონლაინ კლინიკების ნაწილზე არის თუ არა საკმარისად და კონკურენცია როგორ არის თუ საკმარისად ჯერ ჩვენ ვართ მარტო სხვა არა ბაზარზე სხვა არავინ არ არის ანუ პირველი ონლაინ კლინიკა ამ ფორმით საერთოდ ჩვენ ვართ ასეთი ადაპტირებული მე აწარმოე საქართველოს ლისტს რო უყურებდი იქ ნახე რამდენიმე იდეა იყო აღარ ვიცი მე განხორციელდა არა ეს საპარტნიორო ფონდის ხარდაჭერით განხორციელდა ეს ონლაინ კლინიკა და პირველი ანუ მეორე ჯერჯერობით არც გამიგია რომ არსებობს იდეაში ის რაც მე ნახე მაგ ფურცელზე დარჩენილი ხო
ჯერჯერობით ჩვენც არ ქონია ინფორმაცია. არა, სამეზობლოშიც არ არის, როგორც ვიცი, მხოლოდ რუსეთში და არის მცდელობები ეხლა რომ დაიწყო. ისე ამ ფორმით ესეთი ონლაინ კლინიკა ჯერ არსად არის, ანუ მთელი რეგიონი თქვენია. ამ შემთხვევაში კი ანუ აზერბაიჯანზეც მუშაობთ ძალიან აქტიურად კი. წარმატებას უსურვებ ონლაინ კლინიკას და ქალბატონ ანა თქვენს შეჯამებისთვის მოკლედ მოგვერთოთ ხომ არ გეგმოთ გაფართოებას გარდა მაღაზიებში უკვე არსებული პროდუქციის განთავსებისა წეროვანში ან სხვა დენილთა ჩასახლებებში სოციალურ პროფილურად რო უფრო წეროვანში აი ამ წუთას ჩვენ გვაქვს პროექტი რომელიც ბავშვთა და ახალგაზრდობის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ 12 ახალ ჩვენს მაცხოვრებელს შევასწავლეთ მინაქრის ხელოვნება და მათგან 4 ახალ თანამშრომელს დავიტოვებთ ეს რა თქმა უნდა იყო უკვე და საჭიროება იდგა უკვე ჩვენს საწარმოში გაფართოების და იდეაც აქედან წამოვიდა ანუ ეს ხო ბიზნესის მოთხოვნა რა თქმა უნდა ბიზნესის მოთხოვნა იყო პროდუქცია ბაზარზე ჩვენი ცნობადობა ამ სფეროში დაინტერესებულ მომხმარებლებში იზრდება რაც შესაბამისად გქონდეს რომ მეტი პროდუქცია გქონდეს გამზადებული ასევე ვფიქრობთ ბიზნესად კორპორატიული პროდუქციის შეთავაზების მომზადებაზე და ნახოთ მოკლედ გიგისრობთ რომ უფრო მეტი ასეთი მოთხოვნის წინაშე დამდგარიყავით მადლობა სტუმრობისათვის არჩილ შველიძე ონლაინ კლინიკების თანადამფუძნებელი და იდეის ავტორი და ნანა ჩქარეული სოციალური საწარმოს იკორტას დირექტორი სტუმრობდნენ საქმიან დილაში ჩვენ დილიდან წარმატების ფორმულებს გიზიარებთ ვცდილობთ მაინც ყოველ შემთხვევაში საინტერესო ისტორიების და წინ კიდევ რამდენიმე საინტერესო ამბავი გველდება რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ვალის მართვის სტრატეგია საჯარო მიმდინარე წელს გახდება დოკუმენტზე სამინისტრო სავალუტო ფონდთან ერთად მუშაობს. სკოლებში ვაშლის დარიგების კამპანიის ფარგლებში ვაშლის შესაძლებლად გამოცხადებული ელექტრონული ტენდერი დასრულებულია. ვაშლებს მოსწავლეებს შეპესე კეპკა დაურიგებს. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელმა მის წინააღმდეგ მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძის მიერ აღძრული საქმე შესაძლოა სტრასბურგში გაასაჩივროს. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ფადი ასლის მოსამართლისათვის ბოდიშის მოხდა და 3000 ლარიანი ჯარიმა დაეკისრა. ამ და სხვა სიახლეების შესახებ რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებით ვართ ეთერში. ეს ინდიკატორი რაც სავალუტო ფონდის მისიის პროგრამაში იყო ჩადებული შესრულებული ამის შესახებ ჟურნალისტებს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ განუცხადა. ის ამბობს, რომ პროგრამის ფარგლებში საქართველოს არაერთი სტრუქტურული რეფორმის წელსვე წარედგინება, მათ შორის საპენსიო რეფორმა და კანონი კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ. სავალუტო ფონდის პროგრამა დამტკიცა მიმდინარე წლის აპრილში ის რაც ჩადებული იყო რომ უნდა შესრულებული იყო წლის პირველ ნახევარში ყველა ის ინდიკატორი არის შესრულებული ჩვენ წლის ბოლომდე ველოდებით რომ ყველა ის ინდიკატორი რომელიც ჩადებულია პროგრამაში იქნება სრულყოფილად შესრულებული რა თქმა უნდა ეს ინდიკატორები მოიცავს როგორც ბიუჯეტის დეფიციტის კონტროლს ასევე სხვადასხვა სტრუქტურულ რეფორმებს ჩვენ მრავალი სტრუქტურული რეფორმა გვაქვს მომდევნო 2 წლის განმავლობაში დაგეგმილი და ნაწილი მათგანი წელს პარლამენტში იქნება უკვე და პარლამენტში დაიწყება განხილვის პროცესები ვალის მართვის სტრატეგია საჯარო მიმდინარე წელს გახდება ფინანსთა მინისტრის მოადგილის განცხადებით დოკუმენტზე სამინისტრო სავალუტო ფონდთან ერთად მუშაობს. ამასთან მინისტრის თქმით ფისკალური რისკების შესახებ დოკუმენტი რომელიც ასევე მოიცავს ვალის მდგრადობის რისკს ბიუჯეტთან ერთად პარლამენტს წარედგინება. წელია უკვე ბიუჯეტთან ერთად წარედგინება დოკუმენტები ფისკალური რისკების შესახებ, რომელიც მოიცავს როგორც ვალის მდგრადობის რისკს, ასევე ზოგადად სხვა ფისკალური რისკები, როგორც მაკროეკონომიკური, ასევე სხვა არაპირდაპირ რისკები, რომელიც ბიუჯეტში შეიძლება ჰქონდეს. რა თქმა უნდა, ეს დოკუმენტი საჭიროებს შემდგომ დახვეწას და ჩვენ სავალუტო ფონდის ტექნიკურ მისიებთან ერთად ჩვენ შევეცდებით, რომ ეს ყოველწლიურად იყოს განახლებული დოკუმენტი და ყოველწლიურად მეტი ინფორმაცია მოიცავს, რათა სრულად მოვიცვათ რა შესაძლებელი რისკები შეიძლება ჰქონდეს როგორც მოკლევადიან, ასევე გრძელვადიან პერიოდში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საინფორმაციო ცენტრების თანამშრომლებს ტრენინგი ჩაუტარდა და მათ საერთაშორისო გამოცდილება ტურიზმის ექსპერტებმა გაუზიარეს. ტრენინგი 21 სექტემბერში დაიწყო და 22-ში დასრულდება. კარმენ ალტესი საქართველოში USAID-ის პროექტის ზრდა და საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თანამშრომლობის ფარგლებში იმყოფება. ალტესის განცხადებით ის ადგილზე ტურიზმის საინფორმაციო ცენტრების საქმიანობა შეისწავლის და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან
ერთად საინფორმაციო ცენტრების ქსელის განვითარების გეგმა შეიმუშავებს. სკოლებში ვაშლის დარიგების კამპანიის ფარგლებში ვაშლის შესაძენად გამოცხადებული ელექტრონული ტენდერი დასრულებულია. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ტენდერში ერთ-ერთმა პრეტენდენტმა მიიღო მონაწილეობა, რომელმაც უწყებას ვაშლების შესაძენად 69940 ლარი შესთავაზა. ტენდერის გამარჯვებული სწორედ ეს კომპანია გახდა. ეს არის შპს კეპკა, რომელიც დედაქალაქის 10 საჯარო სკოლას 260,000 ერთეული ვაშლით მოამარაგებს. კომპანიის მიერ წარდგენილი დოკუმენტაციის მიხედვით კეპკა ერთ წელ ვაშლში 26,9 თეთრს გადაიხდის. თბილისის მერიის გადამდებთ დაავადებათა ეპიდზედამხედველობისა და კონტროლის ცენტრის მიერ 2017 წლის თებერვლიდან დღემდე 250 სილამაზის და ტატუს სალონია შემოწმებული. მათგან 2 დაჯარიმებული. ამის შესახებ თავ თბილისის მერიაში აცხადებენ გადამდებთ დაავადებათა ზედამხედველობისა და კონტროლის მუნიციპალური ცენტრის დირექტორის თქმითვე სალონების შემოწმება გრძელდება და წლის ბოლომდე კიდევ 90 სალონი უნდა შემოწმდეს. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელმა ფადიასლი მის წინააღმდეგ მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძის მიერ აღძრული საქმე შესაძლოა სტრასბურგში გაასაჩივროს. ამის შესახებ მან ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემის საქმის კურსის პირდაპირ ეთერში ისაუბრა. თავდაპირველად კი საქალაქო სასამართლოს განაჩენის გასაჩივრებას ის საქართველოში გეკმავს. საქალაქო სასამართლომ ფადიასლის მოსამართლე ვლადიმერ კაკაბაძის სასარგებლოდ 3000 ლარიანი ჯარიმის გადახდა დააკისრა. კაკაბაძემ ბიზნესმენს მას შემდეგ ურჩევლა, რაც ფადიასლი მის კორუმპირებულობაში დაადანაშაულა. აჭარა ბეთმა სპინ პოკერში რეკორდული ჯეკპოტი გაათამაშა, რომლის რაოდენობა 293,578 იყო. თანხა 3 საპრიზო ადგილზე გადანაწილდა. სპინ პოკერის ჯეკპოტის ათქვა კი კვლავ 100,000 ლარიდან დაიწყება, რომელიც მუდმივად ზრდადია. ვითამაშე აჭარაბეთის სპინ პოკერი, 5 ვარიანი სპინი, რომელზეც გავიმარჯვე პირველ ადგილზე. მოვიგე 151,000. ეს გათამაშდა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჯეკპოტი, რაც სპინ პოკერის სახით გავითამაშებია, რომლის ოდენობა იყო 293,570 ლარი. შესაბამისად, სამივე გამარჯვებულისთვის გადავწყვიტეთ რაღაც გრანდიოზული დაჯილდოება მოგვეწყო. შეგახსენებთ, რომ სპინ პოკერის ჯეკპოტის გათამაშების შემდეგ სპინ პოკერის ჯეკპოტი ისევ 100,000 ლარიდან დაიწყო და გაიზრდება მანამ, სანამ ის კიდევ ერთხელ გათამაშდება. აქამდე უკვე 21 ჯერ გათამაშდა და ჯამურმა საპრიზო ფონდმა, რაც ჯეკპოტის სახით გაიცა, შეადგინა 3,800,000 ლარზე მეტი. 2018 წლიდან ავიაბილეთები გაძვირდება, ისევე როგორც ნავთობი, მიიჩნევენ კალსონ ვეგონლით ტრეველის სპეციალისტები. თუ 2016 წელს ბარელი შავი ოქროს საშუალო ფასი 29 დოლარი იყო, 2016-ში მისი ფასი 2017-ში მისი ფასი 50 დოლარს გადააჭერბებს. შედეგად დასავლეთ ევროპაში ავიამიმოსვლის ტარიფები 5,9%-ით გაიზრდება, აღმოსავლეთ ევროპაში კი 7,1%-ით, ხოლო ახლო აღმოსავლეთის და აფრიკის ქვეყნებში ზრდა 3%-იანი იქნება. ნავთობის ფასის ცვლილება მინიმალურ გავლენას ლათინური ამერიკის ქვეყნებზე იქონიებს, სადაც ავიამიმოსვლის ტარიფი მხოლოდ 0,3%-ით მოიმატებს. გლობალურ დონეზე საჰაერო ტრანსპორტის მომსახურების ღირებულება ჯამში 3,9%-ით უნდა გაიზარდოს. კომპანია Polaroid კი კამერის გამოშვებას განაახლებს. Polaroid-ის კამერა, რომელიც უკვე 10 წელია რაც აღარ გამოდის, USB-ს დამტენით აღიჭურვეს და მასობრივ გაყიდვაში გაუშვეს. მისი იერსახე თითქმის უცვლელი დარჩა. კამერის ფირის გაყიდვაც განახლდა, რომელიც 9 წელია ასევე შეწყვეტილია. თუმცა პროცესს ერთი ცვლილება მაინც თანსდევს. მას შემდეგ, რაც კომპანია Polaroid გაკოტრდა, აპარატურა კომპანია Impossible Projects დარჩა, რომელმაც 2017 წელს ძველი აპარატების ხელახლა გამოშვება დაიწყო. ამჯერად USB-ს დამტენით აღჭურვილი კამერების გაყიდვა ხდება. კამერის ღირებულება 99 დოლარია და ფირის შეძენა უკვე 16 დოლარად იქნება შესაძლებელი. ამერიკული ელექტრომობილების მწარმოებელმა კომპანიამ პროტერამ კი ახალი რეკორდი დაამყარა. კატალისტ i2-ის მოდელის ავტობუსმა დატენვით 1772 კილომეტრი დაფარა. წინა რეკორდი, რომელიც 1631 კილომეტრი იყო, ერთადგილიან მცირე ზომის ავტომობილს ბოზორს ეკუთვნოდა. შესაბამისად, პროტერას რეკორდი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან მას ათობით ადამიანის ერთდროულად გადაყვანა შეეძლება.
თბილისში ვერტიკალური მრავალსართულიანი ავტოსადგომი განთავსდა. პირველი ასეთი კონსტრუქციის ნახვა ნაძალადევის რაიონში შეგიძლიათ ცოტნე დადიანის გამზირზე. კონსტრუქცია სტარტაპ საქართველოს კონკურსში გამარჯვებულმა შპს რევერსმა საპარტნიორო ფონდის დაფინანსებით და საქართველოს ვაგონმშენებელი კომპანიის მხარდაჭერით ააგო. ვერტიკალური პარკირების პროექტი სტარტაპ საქართველოს გამარჯვებულთა შორის სექტემბერში გამოავლინა. პროექტის ჯამური ღირებულება კი 100,000 ლარია, რომელშიც სტარტაპ საქართველოს ინვესტიცია 90,000 ლარს შეადგენს. ნილონგურაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახავთ. პროექტი ვერტიკალური პარკირება მომხმარებელს ერთი ავტომობილის ადგილზე 4, 6, 8 და 10 ავტომობილის პარკირების შესაძლებლობას აძლევს. პარკირების ელევატორული სისტემის მეშვეობით, რომელიც რკინის კონსტრუქცია და მისი დაშლა აწყობა შეიძლება, პარკირებიდან მანქანის გაყვანა 40 წამშია შესაძლებელი. კონსტრუქცია სტარტაპ საქართველოს კონკურსში გამარჯვებულმა შპს რევერსმა საპარტნიორო ფონდის დაფინანსებითა და საქართველოს ვაგონმშენებელი კომპანიის მხარდაჭერით ააგო. საპარტნიორო ფონდმა ჩადო 90,000 ლარის ინვესტიცია, როგორც იყო დათქმული, ესე იგი და 10%-იანი თანამონაწილეობა მივიღეთ ჩვენ. ეს არის ძალიან მარტივი სისტემა და ძალიან იაფი სისტემა სხვა მსგავს სისტემებთან შედარებით. ამ სისტემებს მთელი მსოფლიო იყენებს უკვე 1924 წლიდან ჰენრი ფორდმა დეტროიტში გააკეთა, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ავტომობილები ცხენებზე მეტი არ იყო, მაგრამ აი იქიდან ეს ტრადიცია არსებობს. მთელ მსოფლიოში განვითარდა. ჩვენამდეც მოაღწია ამ მსგავსმა სისტემების გაკეთების აუცილებლობამ. ჩვენ გამოგონებული გვაქვს არა მხოლოდ ვერტიკალური პარკირების სისტემები, არამედ ჰორიზონტალური პარკირების სისტემები, მიწისქვეშა პარკირების სისტემები. პროექტის ავტორების განცხადებით ამ სისტემის გამოყენება მარტივია და ლოკაციის შეცვლის მიზნით შესაძლებელია უმოკლეს ვადებში კონსტრუქციის მონტაჟი და დემონტაჟი. მას კომპიუტერიზებული მართვის სისტემა აქვს. პროექტს საფუძვლად დაედო ქართული პატენტი, რომლის ავტორები არიან ტექნიკის მეცნიერებათა აკადემიური დოქტორი მალხაზ ცისკარიშვილი, ინჟინერი სერგო ჯორბენაძე, ტექნიკის მეცნიერებათა აკადემიური დოქტორი ანზო საკანდელიძე და ეკონომისტი ფრიდონ გუნცაძე. შემკეთები ფაქტიურად აღარ გვასვენებენ დაახლოებით 80-მდე ასეთი მსგავსი პარკინგის სისტემის შეკვეთა სურთ კერძო პირებს. მაგრამ იმის გამო რომ ქალაქის მერიიდან ჩვენ ველოდებით იმ დასკვნას რაშიც იქნება გათვალისწინებული თუ რა სახის სამართლებრივი იურიდიული დოკუმენტაცია იქნება საჭირო ამ სისტემების განსათავისებლად თბილისის ტერიტორიაზე, ამის გამო ვფერხდებით, იმიტომ რომ ისინი ამბობენ მე შეგიკვეთო, ფული გადავიხადო, მე თბილისის მერიამ წინააღმდეგობა შემიქმნას, რა თქმა უნდა ეს არავის არ უნდა. დროა თბილისი გადავიდეს თანამედროვე პარკირების სისტემებზე. დროა ავტომობილების ჰორიზონტალური განთავსების აი ამ ძალიან ძველ მოძველებულ მეთოდებს უარი უთხრათ. დამწყების საწარმოების ხელშეწყობის პროგრამას მთავრობის ინიციატივით საპარტნიორო ფონდი და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ერთობლივად ახორციელებენ. სტარტაპ საქართველოს მაღალ ტექნოლოგიური და ინოვაციური კომპონენტებისაგან შედგება. მადლობა ნილონგურაშვილს. ახლა კიდევ არის რომ საქმიანი დილაში განსაკუთრებით მათთვის საინტერესო ინფორმაციები მოვისმინოთ, ვინც საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვით არის დაინტერესებული, ამას კი შოთა უზრუნველყოფს ტრადიციულად. მოგესალმებით. დოლარი დაეცა ძირითადად სავალუტო კალათის მიმართ. ფედერალური სარეზერვო ბანკის შეხვედრიდან გამოტანილი ამბის ეფექტი გაიცვლითა. დოლარი გაიაფთა მიუხედავად ეკონომიკური ანგარიშების დუეტისა, რომელიც აჩვენებდა, რომ წარმოებისა და შრომის ბაზრის აქტივობა მნავარაუდებს გადააჭარბა. ერთი პროგნოზის დარღვევა იყო, რომ ქარიშხალი ჰარვის შედეგად ეროვნული წარმოება უნდა შეფერხებულიყო აგვისტოში, თუმცა წარმოების ინდექსი გაიზარდა ნაცვლად კლების. აგრეთვე უმუშევრობის შემწეობაზე მოთხოვნაც ნავარაუდებზე კარგად მეტად დაიწია. ეს გუშინდელი ნეგატიური სესია მას მერე ხდება, რაც წინამორბედ დღეს ფედერალური სარეზერვო ბანკის განცხადება იყო წელს რეფინანსირების განაკვეთის კიდევ ერთხელ გაზრდაზე, რამაც დოლარი გამყარებისკენ წაიყვანა. 1 დოლარის ფასი იაპონური იენისთვის 112.9 უახლოვდება, გირვანკა სტერლინგი კიდევ უფრო გაუძვირდა
ამერიკულ ვალუტას და დოლარი და 26 ცენტი ღირს. დღეს ტერეზა მეი ბრეგზიტის შესახებ აკეთებს განცხადებას და ბაზრის მოთამაშეებით მის ლოდინში გარინდებულან, რაც შეეხება ევროს, 1 ევროს ფასი დოლარსა და 19 ცენტს აჭარბებს. რაც შეეხება კრიპტოსავალუტო ამბებს, ხუთშაბათს ბიტკოინი დაეცა, მას შემდეგ რაც რამდენიმე ინვესტორმა იეჭვიანა გასული დღეების ფასის შემოbrunება ბუშტი ხო არ არისო, შეგახსენებთ რამდენიმე დღის წინ ჩინეთმა გადამცვლელები აკრძალა საკუთარ ტერიტორიაზე, რითაც არსებობის 9 წლის განმავლობაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დარტყმა მიაყენა ბიტკოინს. ბიტკოინი მალევე დადგა ფეხზე და ისევ $4,000 ნიშნულისკენ წავიდა, მაგრამ გზაში ამ ბაზრის მოთამაშეთა მოთხოვნის ენთუზიაზმი შემოაკლდა ბენზინივით და დღეს მისი ფასი $3,600-ზე დაკორექტირდა. 10%-ზე მეტით დაეცა ბიტკოინ ქეშის კურსი და ახლა ერთი ბიტკოინ ქეში $427 ღირს, ხოლო ეთერიუმად საკუთარი ღირებულებიდან 9.5%-ზე მეტი დაკარგა და მისი ფასი $256-მდე ჩამოვიდა. მადლობა შოთას მიმოხილვისთვის. ჩვენ ახლა წინ საინტერესო სტუმრობა გველოდება, მაგრამ სანამ სტუმრებს წარმოადგენ, მინდა მოკლე ვიდეო გაჩვენოთ. ეს ჰარვია, ის წარმატებული იურისტია. ახლა დილის 9 საათია და ჰარვი შეხვედრაზე არის. გზად მისი საყვარელი კაფის მიმტანი ხდება და სპეციალურად მისთვის მომზადებულ ესპრესოს აწვის. აქ გასაკვირი არაფერია. ჰარვის კომფორტზე მისმა ასისტენტმა დონა მიზრუნვა. ჰარვის ერთი სიტყვა და დონას უკვე ყველაფერი მოგვარებული ჰქონდა. ახლა უკვე დონა თქვენს კომფორტზეც იზრუნებს. გადმოწერეთ აპლიკაცია, შეუკვეთეთ თქვენ საყვარელ კაფეში და შეკვეთას პირდაპირ მანქანაში მოგაწვია. დონა, თქვენი კომფორტისთვის. ეს ჰარვია 18 წუთით გადასცდა, სტუმრები დონას შესახებ კიდევ უფრო მეც ძალიან მალე გვეტყვიან, იდეას ნაწილობრივ სანამ ჩავწვევით, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ნიკა აბაშიძემ და არჩილ ვარშანიძემ ბიზნესის დეტალებზე უნდა გითხრან უფრო მეტი, მაგრამ ჰარვიზე და დონაზე მეტად ჯერ ვეკითხო და გადავამოწმო. მეჩვენება თუ ეს ერთ-ერთი ამერიკული სერიალის გმირები არიან და რას უკავშირდება ეს ყველაფერი თქვენ ბიზნესთან. გამარჯობათ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. არა, არ გეჩვენებათ მართლაც ამერიკული სერიალის მაყურებლებსაც მივესალმებით. გეტყვით, პირიქითაც. ძალიან მიყვარს ეს სერიალი და ძალიან უწევს პერსონაჟი დონა, რომელიც ყველაფერს აკეთებს, რომ ჰარვი შეუქმნას კომფორტი. და იდეაში ჩვენი დონაც მაგას გააკეთებს, ანუ ყველაფერს გააკეთებს თქვენთვის, რომ შეგიქმნათ კომფორტი. აი, მაგალითად, ეხლა აქ რომ მოვდიოდი, ყავა ხო უნდა მეყიდა, ყოველ დილით აუცილებლად ვცვალ ყავას და დონა მოგაწვდით ყავას ეგეთ პერიოდში. ანუ დაგახვედრებთ თქვენთვის საყვარელ ყავას იმ კაფე რესტორნიდან, რომელსაც არ აქვს დრაივი, მანქანის გაჩერებას დიდი დრო უნდა, მერე ფეხით უნდა იარო, მოკლედ დროს კარგავთ. ყავას დაგახვედრებთ. თუ სადმე რესტორანში მოინდომებთ წასვლას, ცოტა ხანში აუცილებლად ეგეც იქნება, რომ წინასწარ შეუკვეთავთ, რა გინდათ დაგხვდეთ სუფრაზე და გაშლილ გამზადებულ სუფრას დაგახვედრებთ. დონა ქალაქის მერად. ვინ არის დონა? ანუ დონა რეალურად ეს არის მობილური აპლიკაცია, როგორც ვიხდე, ხო? დონა არის ელექტრონული ასისტენტი, შეგიძლიათ ეს ჩათვალოთ, რომელიც რეალურად მოქმედებს. თქვენი პერსონალური სმაჭამის მინისტრი. ხო? ნუ დასაწყისისთვის შეიძლება ეს ის სერვისების გაფართოებასაც აპირებთ, თუ მხოლოდ რესტორნების არა, სერვისების გაფართოებასაც ვაპირებთ. დასაწყისისთვის დავიწყეთ ყველაზე პრობლემური რაც იყო ჩვენი განმოსახედიდან და ყველაზე ისეთი, ანუ თქვენ ამ თქვათ კაფე, სადაც მინდა რომ ყავა დავლიო და უნდა დამახვედროს ამ კაფემ, რომელიც დონას დახმარებით მე შევკვეთე. დამატებით თანამშრომელს ხოთ იმისათვის, რომ თქვენი აპლიკაციის მომსახურება მივიღო, ასისტენტის მომსახურება მივიღო. საჭკავე უბრალოდ არ არის საჭკავეს, ხო? არ ვიცი, ეგ უკვე კაფის გადასაწყვეტია. ჩვენ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, რომ მომხმარებელს ვაკავშირებთ რესტორანთან და რესტორანს საშუალებას ვაძლევთ, რომ მომხმარებელს შესთავაზოს ისეთი სერვისი, რომლის შეთავაზების საშუალებაც აქამდე არ ჰქონდა. ანუ drive-thru სერვისია საუბარი. ძირითადად ეს სერვისი, ამ სერვისის შეთავაზება ძალიან ძვირიჯდება ხოლმე, სპეციალური ინფრასტრუქტურა ჭირდება და ეს ჯდება დაახლოებით $70,000-დან $90,000-მდე. და ჩვენ ამას ვაძლევთ ყოველგვარი, ჩვენ ამის საშუალებას ვაძლევთ ყოველგვარი წინა ინვესტიციის გარეშე. ანუ ერთ მხრივ ამ რესტორნებს უჩენთ ახალ ბაზარს იმ ადამიანების, ვინც ანუ კლიენტ ახალი მარკეტპლეისია drive-in-ის კლიენტების და მეორე მხრივ მომხმარებელს კომფორტს.
ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც პრობლემა, რომ თბილისში ეს ინფრასტრუქტურული პროექტები განსაკუთრებით ამ დროს და მტკივნეული თემა, ის ფაქტი, რომ რესტორნებს არ აქვთ ამის ფუფუნება, თქვენ აქცევთ მათვე შესაძლებლობად და თქვენ შესაძლებლობად. თქვენ შესაძლებლობას მინდა რომ ჩაურმავდე და მონეტარიზაციის რა სტრატეგია გაქვთ? რატო არა თქვენთვის კომფორტული ეს აპლიკაცია? მოგებიან. ხო, გეტყვით, ჩვენ მუშაობთ ასე, ვიღებთ წილს პატარა ფის იმ პროდუქციიდან, რომელსაც ჩვენ გავუყიდით. იდეაში ბიზნეს მოდელი არის ასეთი. ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ შესთავაზო კონკრეტული მომსახურება და ჩვენი მომსახურების საშუალებით, რასაც გაყიდიან, იქიდან ვიღებთ პატარა პროცენტს. მე მეორე სტუმართანაც გადავალ კითხვით და აინტერესებს ალბათ ტელემაყურებლებსაც აინტერესებს, სულ რამდენი ბარი, რესტორანი და ობიექტი არის გაერთიანებული ამ პროგრამაში და უფრო მეტი დეტალები როგორ შეიძლება თქვათ ყავის გამოწერა ან ასე შემდეგ. ჯერჯერობით სისტემა სულ რაღაც 2 დღეა გაშვებული, ჯერჯერობით 7-8 რესტორანი არის გაერთიანებული, თუმცა ვაერთიანებთ მთლიან ბრენდებს, მაგალითად კოფისტას რამდენიმე ბრენდი არის გაერთიანებული და შეგიძლიათ ჭავჭავაძეც შეუკეთოთ და ანუ ქსელი გავხდეთ. დიახ და შესაბამისად ანუ თუ ერთ ადგილას უკეთავთ, დიდად სავარაუდოდ სხვა ადგილასაც თუ მიჩვეული ვარ ერთი და იგივე ბრენდის პროდუქცია რო შევიძინო, ანუ სხვა ფილდელშიც შემიძლია გავიაროთ. ტექნიკური თვალსაზრისით აქ რა ხდება? იმათ თავისი ფრონტ პეიჯი აქვთ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა შეუკვეთოთ. კი. ანუ ერთი არის მობილური აპლიკაცია, რომელთაც უკვეთავენ მომხმარებლები, აქ რაღაც შეკვეთა მართლა მარტივი, ამაზე ვიზრუნეთ, რომ ძალიან მარტივი ყოფილიყო, ზუსტად ის, რომ სწრაფად შეიძლებაოდეს შეკვეთა და ასე შემდეგ. მაგალითად, ძირითადად ყოველდღიური ტყავს რაც შეეხება მაგალითად, ერთი და იგივეს ვიმეორებთ ხოლმე ესეა. ჩვენ გვაქვს მაგალითად ღილაკი გამეორება, რომელიც შენახული ბარათით ერთი single click-ით იხდის და პრინტულობს თავიდან. იქ რაც შეეხება რესტორანში აქვთ ოპერატორების პორტალი, რომლებიც ხედავენ ადამიანებს ვინ შეუკვეთა და ეს ხმოვან შეტყობინებებს იძლევა რომ ოპერატორისთვის მარტივი იყოს თან მით უმეტეს დასაწყისისთვის, როცა აქედან ჯერჯერობით იმდენი შეკვეთა არ იქნება, რამდენიც სტანდარტულად. ოპერატორის პორტალზე ჩარს ადამიანი რამდენ ხანში მოვა, სად არის, თუ ადამიანს კავშირი დაეკარგა მაგალითად და ინტერნეტი გაეთიშა მობილური აპლიკაცია, ისინი ამასაც ხედავენ ოპერატორები, რომ სავარაუდო მოსვლის დრო თუ თქვა 20 წუთი იყო და 20 წუთი გავიდა უკვე, მაინც ხვდებიან რომ შეიძლება მოსული იყოს და ამას ატყობენ. ტექნიკური აღჭურვა თქვენი მხრიდან მოხდა ამ რესტორნების და კაფეების თუ რაღაც უფრო სტრუქტურული, ეგეც მოლაპარაკების თემა რესტორნებთან, როცა ერთობიან, ზოგს აქვს აპარატურა, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია გავუშვათ პირდაპირ. მომხმარებელი ყავთ ამ დროისთვის დარეგისტრირებული უშუალოდ მომხმარებელი და არა რესტორანი. ახლა გეტყვით, ანუ გუშინ იყო 30 მომხმარებელი, თუმცა ჯერჯერობით შეკვეთა არავის არ გაუკეთებია, იმიტომ რომ ზუსტად ეგ არის, მე მგონი და ნიკაც იგივეს ვიღაცამ უნდა გააკეთოს ეს შეკვეთა და მე არცერად რომ ახლა შეიძლება ვინმე გამოვიდა. iOS-ზე ხართ და Android-ზეც უკვე. Android გვექნება თვის ბოლოს და iOS-ი. აი მე ვერ გავაკეთე. კიდე ერთი საინტერესო ნაწილი არის, ისევე რესტორნებს და ბარებს რო შევეხოთ, სავარაუდოდ აწარმოებთ უკვე მოლაპარაკებას სხვა, ასე თქვა, ბარებთან, რესტორნებთან, ანუ 7 ქსელის გარდა და თუ გაქვთ რაიმე დინამიკა წინასწარ, რამდენი შეიძლება გახდეს, მაგალითად, წლის ბოლოს, ან თუნდაც თვის ბოლოს, ახლობით რა მასშტაბზე გახვალთ, ასე რომ ვთქვათ და ამდენად მომსული. და იქნება თუ არა ეს მხოლოდ თბილისში, ასევე ესეც საინტერესოა. კი, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, რომ ოქტომბრის ბოლოს უკვე მომხმარებელს შევთავაზოთ პროდუქცია 100 რესტორნიდან, 100 რესტორანი გვაქვს, ნოემბრის ბოლოს გვინდა რომ ეს რიცხვი გავხადოთ 150 და შემდეგ უკვე ვიზრუნებთ ახალი ფუნქციონალების დამატებაზეც, რაზეც ცოტა ხნის წინ ვისაუბრე. უშუალოდ ამ ვენდორებთან საუბრისას, ანუ ამ ადამიანებთან, რესტორნების მმართველებთან რა პრობლემებს ან ბარიერებს აწყდებით? თუ თქვენი გაფართოების სტრატეგიის ნაწილია, რომ ჯერ რაღაც ლოკალურად დატესტოთ და შემდეგ გააფართოვოთ ეს ქსელი, თუ მაინც დასარწმუნებელი გყავთ ის მხარე, რომ ესეთ სერვისი სახეიროა მათთვის. იცით როგორ არის, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ეს სერვისი არ საჭიროებს არანაირ ინვესტიციას რესტორნების მხრიდან, ძალიან მოწონთ და უნდათ ხოლმე, ანუ ჩართვა პრობლემები ძირითადად არ ხდება, მაგრამ არის მაინც რაღაცეები, რაც ხელს გვიშლის. აი მაგალითად არის ის, რომ პატარა კაფე რესტორნებს არ აქვს საშუალება იმისთვის, რომ
რომ გამოყონ ერთი ადამიანი კონკრეტულად ამ საქმესთვის. ცდილობენ ხარჯების მინიმიზაციას. თუმცა რაღაც დალაპარაკების და ერთად გავლის მე რაღაც სიტუაციების თვითონაც ხვდებიან და მოდიან იმ აზრზე, რომ ამას არ დაჭირდება კონკრეტულად. მაგის ყველაზე ესეთი კარგი წამალი იქნება პოზიტიური პრაქტიკა, რომელიც მალე აუცილებლად აგიგროვდება და ეს გაყიდვების რიცხვი აუცილებლად თუ ეს წარმატებული იქნება და მე გისურვებთ რომ ჯერა რომ ასე იქნება, მათ გადაიყვანთ ერთ თანამშრომლებს დაამატებენ, ანუ ამის გამო და შეიძლება ალბათ კი. იმედოვნებთ რომ ეს წარმატებული იქნება და დარწმუნებული არ ვიმედოვნებთ უფრო რომ დარწმუნებულები ვართ ჯერ ამის და თან სტატისტიკაც რაღაც სტატისტიკები ამაზე მიუთითებენ მაგალითად ის რომ drive-thru არის მომხმარებლის საყვარელი მომსახურება და ყველაზე სწრაფიც და ეს ლოკალური კვლევაა არა, ეს არის სოფლიო ბაზრებიდან გამომდინარე დასკვნა და ყველაზე ხო და ერთი ფაქტი ჩვენ შესახებ რაც არის ის რომ ყველაზე სწრაფი drive-thru ქონდა 2016 წელს ვენდის და ეს იყო 169 წამი და ერთადერთი drive-thru არის რომელიც 200 წამს ჩამოწდა და ჩვენ ანუ აქ იგულისხმება რა შეკვეთიდან, როდესაც შეკვეთას დაამთავრებს მომხმარებელი, რამდენი გადის დრო აღებამდე და ანუ რამდენი ხანს ელოდება შეკვეთას და ჩვენთან აი ზუსტად იგივე მაჩვენებელი ლოდინის მაჩვენებელი საშუალოდ გამოვიდა 15 წამი რაც ნიშნავს იმას რომ დაახლოებით 11-ჯერ 12-ჯერ სწრაფი ვართ სოფლიოში ყველაზე სწრაფ drive-thru პრინციპში შეგიძლია მანქანა არც გამორთოს პირდაპირ ხელი გაწიო თან გააყოლო იმას რა 20 კმ/სთ გავლაც საკმარისი შეიძლება აღმოჩნდეს გააჩნია 80-იც ქართული მძღოლი ან თუ რამე პატარა ტრუფელები პირდაპირ შეშეულდეს ესე დაიყო პროგრამული მთავარი გამოწვევა სანდაგემშვიდობებით თვითონ ამ სქემასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ან მომხმარებელი რომელიც შესაძლოა გამოდის სახლიდან მოსიარულეთ გაახსენდა რომ სახლში გამზადებული ყავა დარჩა სხვა ყველაფერს რო თავი დავნებოდა და უნდა რომ აიღოს სადღაც ანუ რამდენად მარტივი არის გამოყენება იმ დამხმარის რომელსაც დონა ქვია გამოყენება მართლა ძალიან მარტივია რეალურად ყველაფერი ის თანამედროვე მარტივი რაღაცებია ავტორიზაციის სიმარტივე შეკვეთის სიმარტივე შენახული ბარათების ფუნქციონალი ეს რაღაცები ჩადებული გვაქვს ანუ მომხმარებელი რეალურად ერთ ყველაზე რთული არის ერთი რეგისტრაცია იგივე Facebook-ით რეგისტრაცია მოწოდებული რა თქმა უნდა ხო ანუ ყველაზე ისეთ ნაწილი რომ რეგისტრაცია და პირველი გადახდა ამის შემდეგ შეუძლია მომხმარებელს ბარათი შეინახოს მობილურ სისტემაში სტანდარტების დაცვით რა თქმა უნდა და ისიც გადახდის ნაწილი ერთ ღილაკზე ერთი დაჭერაა, შეკვეთის ნაწილიც მანამდე ღილაკზე. ტრანზაქცია თქვენი გავლით ხდება თუ უშუალოდ ამ კომპანიაში ხდება პირდაპირ გადახდა? ანუ უსაფრთხოების ნაწილზე მაინტერესებს თქვენ ხართ პასუხისმგებელი თუ ის კომპანია? ჩვენ ვართ და ასევე ჩვენი ანუ ბარათების გადახდის პროვაიდერი არის ერთ-ერთი საქართველოში ცნობილი პროვაიდერი და იმას ვიყენებთ როგორც ყველა ბარათებით გადახდა. ჩვენ ნაწილი არაფერი არის. რა მაინტერესებს ახალი სერვისების დამატება რა სფეროებს მოიცავთ სარესტორნო სფეროდან თუ გადიხართ მაინტერესებს სად მიდიხართ კიდე საჭირო მსგავსის პრაქტიკის დანერგვა კი ვერ გეტყვით რომ არ გვიფიქრია ამაზე გვიფიქრია და დაახლოებით წარმოდგენაც გვაქვს ნათელი წარმოდგენა თუ როგორ შეიძლება განვითარდეს რესტორნებისა და კვების საქმის იქით ბაზარს იქით მაგრამ ეგ არის ცოტა გრძელვადიანი პერიოდი და ამიტომ ზუსტად სად და როგორ ამაზე ახლა ვერ გიპასუხებთ. ახლა შეგვიძლია მარტო საუბარი იმაზე, რომ აუცილებლად მოვედებით თლიან საკვებ ბაზარს და ყველა საშუალებას მივცემთ იმისას, რომ დრო მოიგონ, რაც ყველაზე მთავარია. ანუ მთელი ჩვენი მიზანი არის ის, რომ ორი რაღაც შევთავაზოთ მომხმარებლის კომფორტულობა და დროის ეკონომია. და თვითონ აქვს ანალოგია აქვს საერთაშორისო დონეზე. არა. ანუ ლოკალური ნოუ-ჰაუ, ანუ შეგვიძლია გეოგრაფიულ გაფართოებაზეც კი, რა თქმა უნდა. ანუ გაქვთ მიზანში და უახლოეს რამდენ ხანში? კი, გვაქვს მიზანში. მიზნად ეგ დაახლოებით 14-15 თვეში, 14-დან 15 თვემდე მაგ პერიოდში გვაქვს დაგეგმილი საქართველოს ძირითადი ქალაქების ათვისება, ეს არის თბილისი, რუსთავი, ბათუმი, ქუთაისი და შეიძლება რამდენიმე პატარა ქალაქი კიდევ. ამას ჩვენ დავარქმევთ უკვე საქართველოს ბაზრის დაფარვას და შემდეგ ვაპირებთ რომ გავფართოვდეთ დასავლეთის
მხარეს ევროპის ქვეყნებში. ვაუ, მე წარმატებას გისურვებ, ხოლმე ის დამრჩენია რომ ასეთი კეთილისურვებლებით გაგაცილოთ. მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნიკა აბაშიძე, დონას იდეის ავტორი და არჩილ ვარშანიძე, დონას ტექნიკური დირექტორი ხდომობდა საქმიანი დილაში. მადლობა მათ საინტერესო ინფორმაციისათვის და საინტერესო ასისტენტის შესაძლებლობისათვის. ჩვენ ახლა მცირე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს, თუმცა იქამდე გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი უნდა ვნახოთ, როგორი იქნება ამ უქმეებზე ამინდი, რაც უნდა ველოდოთ ბუნებისგან ესეც შეგვიძლია რომ გავიგოთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ოზარვა გასამართი სადგური ასეთია ელექტრომობილების პოპულარიზაციისთვის 2016 წლის ნოემბრიდან დაწყებული კამპანია, რომლის ფარგლებშიც ისპეისი საქართველოში ელექტრომობილების დამტენების ქსელს ავითარებს. აღმოჩნდა, რომ საქართველოში არსებული ელექტრომობილების უდიდესი ნაწილი არის Nissan Leaf-ი და ამ ელექტრომობილის ბატარეის მოცულობა შეადგენს 24 კილოვატ-საათს. ეს მსოფლიო მასშტაბით ამ დროისთვის გავრცელებული ელექტრომობილების საუკეთესო მაჩვენებელი ნამდვილად არ არის, საშუალოც არ არის სიმართლე რომ ვთქვათ, მაგრამ ხელმისაწვდომია სამაგიეროდ. რამდენად მზარდია საქართველოში ელექტრომობილების პოპულარობის ტენდენცია, ამაზე ვესაუბრებით გიორგი ქეშელაშვილს, ისპეისის დამფუძნებელს. მოგესალმებით. რეკლამის დროს კი ვისაუბრეთ, მაგრამ ეხლა იგივე ვისაუბრეთ. მოწვევისთვის, დილა მშვიდობის და თქვენ კითხვაზე იმის თაობაზე, რომ ეს საშუალო და ასე ვთქვათ მონაცემია 24 კილოვატ-საათი. შემიძლია გითხრათ, რომ ისპეისი მაშინ თქვენ შემოგთავაზებთ ახალ მოდელებს, რომელსაც 30 კილოვატ-საათიანი და თითქმის 180 კილომეტრი აქვს საშუალო რენჯი, თითქმის 200-მდე. უკვე შემდეგი მოდელი Nissan-ების 40 კილოვატ-საათიანი აკუმულატორებით იქნება აღჭურვილი, ესე რომ ეს საქმე მიდის წინ და ვიქნებით. რაოდენობრივ მაჩვენებელში რო გადავიყვანთ, რომ მასშტაბზე შეგვექვსა. რაოდენობრივი დაახლოებით 3 მანქანა იყო გამოვაჟებული და ჯამში 2016 წლის მონაცემით 57 ელექტრომობილი დადიოდა საქართველოში, როგორც 2016 წელს ჯამში, ჯამობად დადიოდა 57. ძალიან სწრაფად იზრდება რაოდენობა, დღეს უკვე 500-მდეა, ნუ საერთოდ ჯამში ახლა რა თქმა უნდა ავტოპარკის ეს დიდი პროცენტული მაჩვენებელი არ არის, მაგრამ ზრდის ტემპი არის ძალიან დიდი. დღეისათვის 500-მდეა რაოდენობა ასული და განაგრძობს ზრდას. ისპეის თავიდანვე ქონდა და ჩვენ ამ სტუდიაში თქვი საუბრია, რომ
იმ დასატენი ადგილების რაოდენობის ზრდა იქნებოდა ერთ-ერთი წამახალისებელი. რეალურად საჭიროება 28 დამტენის საქართველოში ამდენად არის იმ მანქანების რაოდენობისათვის, რაც არის თუ ეს არის უბრალოდ წახალისება ისევ და რამდენ მე გეტყვით თქვენ შეგიძლიათ ჩამოიაროთ ეს ლოკაციები და აი იქ ნახავთ მანქანებს და იმ მანქანის ფლობელებს გითხოთ რამდენად არის საჭიროება ის ნამდვილად ესე იგი მათთვის ძალიან სასიამოვნო ფაქტია ისო შეუძლიათ ნახავთ 20 მანქანაზე ერთი დამტენი მოდის ახლა ხო ეგრე გამოდის ხო თუმცა ეს რაოდენობა კიდევ ამბობ თუ იზრდება და კვლავაც გაიზრდება აქ არის თემა ორი რამეა ერთი ეს არის კომფორტი მძღოლებისთვის თუმცა ამავე დროს არსებობს მსოფლიო სტატისტიკა იმის თაობაზე რომ ძირითადი დატენვა მანქანის მაინც ხდება სახლში დაახლოებით 80% ეს ჩვენ მართლაც გავაკეთეთ იმისთვის რომ ტექნოლოგია ასე ვთქვათ წამოსულიყო განვითარებულიყო და აი ის ბარიერი რომ ასე ვთქვათ ვერ დატენვის შიში ქალაქში გაჩერების და დარჩენის ხო რაღაც გაჩერების და სხვა შორის არის სპეციალური ტერმინი აღიარეს ერთ-ერთ მათ აქვია ფსიქოლოგიურ პრობლემად ვერ დატენვის ბატარეის დაჯდომის კი ეგ მობილურზე განსაკუთრებით მობილურზე და მე ეს ელექტრომანქანაზე რომ აი დავრჩები გზაში ეს ერთ-ერთი ფობია ხო სამწუხაროდ აღარ მახსოვს რა ქვია შემდეგ გადაცემისთვის გავეხსენე და 90-იანში ბენზინს რო ვიპარავდეთ ეს შუქის მოპარვაც ერთად შევიძინეთ ეგორი ესეთი პროფესია მოპარვის თაობაზე მოგახსენე ტროლეიბუსის ხაზზე ავაგდათ რავე პატარა კაბელი ეგრე მარტივად ეგ არ გამოვა იმიტომ რომ დაცვის სისტემები აქვს იმას ესეთი რომ თლათ მითუმეტესო ტროლეიბუსის ხაზზე აღარ გვაქვს თბილისელებს ხო შემდეგი ხო რაც შეეხება აი ამ რაოდენობას მოკლედ იზრდება დამტენების რაოდენობას იზრდება ეხლა ბარემ იმასაც მოგახსენებთ რომ ერთი ეხლა უახლოეს მომავალში მოკლედ ჩამოვიდა უკვე და მონტაჟის პროცესი დაიწყება სწრაფი დამტენის სწრაფი დამტენი რამდენ ხანში ნახევარ საათში 40 წუთს ვამბობთ ესე ვთქვათ და ნუ აი ამ სტანდარტული დამტენის რო რამდენი არის ანუ ეხლა ხო ის სტანდარტული დამტენი აი წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ამის თაობაზე შეზღუდულია მანქანის შესაძლებლობებით რომელსაც შეუძლია ან 3 კილოვატი აიღოს საათში ან 6 კილოვატი შესაბამისად 24 კილოვატს ასე რომ მიუდგეთ ფორმალურად 8 საათი ჭირდება მაგრამ სრულიად დამჯდარი ნულამდე მანქანა როგორც წესი არ არის ამიტომ რაღაც თქვა ვამბობთ რომ აი სრულად დატენვას რაღაც 6 საათი ჭირდება ანუ გამე უნდა დატოვო დასატანად მანქანაცა და ტელეფონიც ის ტიპიური გამოყენება ანუ დატენვის ნაწილში ქმედება არის ზუსტად ისეთივე როგორც ტელეფონზე ძირითადად ტენით ღამე, მაგრამ თუ შეხვედით კაფეში და ხედავთ რომ საქმე ცუდადაა, იქ სწხოვთ და ალბათ ვინმეს ექნება დამტენი და ვინმეს ექნება და ან კაფეს ექნება დამტენი და დაგიტენია. ისეთივე თემაა ეგეც. გააკიდვებს რომ ჩვენ ძირითადად ამ კომუნალურ კორპუსებში ვცხოვრობთ, საბჭოეთის დანატოვარია და იქ ინფრასტრუქტურულად ცოტა ძნელია. რა თქმა უნდა ზღუდავს, თუმცა ამ კომუნალური კორპუსების ქვეშ არსებობს კიდე კომუნალური არა, მაგრამ გარაჟები, თუმცა დანატოვარი და განმონაშთი, ბევრი, ბევრგან არის შუქი, ბევრგან მიყვანადია შუქი, მოკლედ, აქ თემა ასეთია, мотиваცია იმდენად დიდია ბრძოლების, რომ ყველა შემთხვევაში რაღაცას ახერხებენ, ბევრი მათ, თუმცა ეს რა თქმა უნდა ობიექტურად ბარიერი არის. ამიტომ ჩვენ ვემუშავებით მშენებლებს კორპუსები მოგახსენებათ, ესე იგი, ბევრი შენდება ჩვენ ქალაქში და ადაპტირებადია ძალიან ადვილად. ხო, და იქ ვეუბნებით, რომ გააკეთეთ ინფრასტრუქტურა პარკინგებზე, თუნდაც ეხლა უნდა აყენებთ დამტენებს, ინფრასტრუქტურა გააკეთეთ, შეუძლიათ სახლის დამტენებით დატოვონ მე ვიღაცები დააყენებენ ამ დამტენებს და ასე შემდეგ. მაგას შეძლოთ მე აი აქვდეთ პირობას, რომ მანქანის სწავლასაც ვისწავლე, იმიტომ რომ შენებლების დიდი ნაწილი ელექტროდამტენებს კი არის, პარკინგებს არ აკეთებს საერთოდ და იქ მანქანის კაცმა ჩვენ დეველოპერების ნაწილი თუ მაგაზე წამოვა, ჩვენ კარგ მშენებლებსაც ვიცნობთ, რომლებიც ამას გააკეთებენ და აკეთებენ. ხო, ესეთი ეს არის მაგისი ასე ვთქვათ კონტრზომა არის ესეთი, აი ამ ბარიერი როგორ მოხსნათ. ორი სიტყვა იმაზე წეღარ ნახსენებ მოპარვაზე. კორპორატიულ სიტუაციებში, ანუ კორპორაციებისთვის რატო არის მიზიდველი ელექტრომანქანები. თლიანად იხსნება ბენზინის კონტროლის აუცილებლობა. ანუ ის
იპარავს თუ არ იპარავს, ასე გავაკონტროლოთ ტალონი, ჩიპი, 1000 გადაწყვეტილება არსებობს და ძალიან ბევრი ხალხი ძალიან საქმიანად არის ამითი დაკავებული ყველა დიდ კორპორაციაში. ხო და შესაბამისად აი ამითი ეს პრობლემა მთლიანად ქრება. საშუალო ფასი რა არის ამ ავტომობილების, რომ სხვა კატეგორიის ახალი ავტომობილების ფასი არის ესე იგი 30000-დან იწყება, მოდი ესე ვთქვათ. ხო, ნუ არის used cars ასაც ვეძახით, ანუ მეორადი მანქანები. ნუ ისინი არის რაღაც ექსტრემალურად დაბალი ფასებიც, მაგრამ მაინც რეკომენდებული არ არის, რაღაც $5000 ფარგლებში, მაგრამ ვთქვათ, სხვა შემთხვევაში ეს იწყება $10000 მიდებარედ და ეს მანქანები უკვე, ნუ, ჩვეულებრივი მეორადი მანქანებია, რომლის ჯერჯერობით მაინც ძვირი არის, ალბათ საშუალო ფასი. ხო, მე არ ვიცი, რამდენად ძვირად შეიძლება ჩაითვალოს $10000-იანი ავტომობილი, რომელიც თან ძალიან ძველი ვერ იქნება პრინციპულად, იმიტომ ტექნოლოგია ახალია. ხო, ავიც. თქვენი დამტენები რაღაც პერიოდის განმავლობაში ჯერ ისევ უფასოდ ემსახურებიან ელექტრომობილს. თუ გააქვთ ამ დროისათვის სტატისტიკა დაახლოებით რამდენი მოიხმარეს ავტომობილებმა ჯამში რაღაც პერიოდის განმავლობაში ასეთი სტატისტიკის წარმოების ყოველთვიურად ორმაგდება თითქმის და ნუ ბოლო თვეს იყო ასე ვთქვათ 700 ტრანზაქცია. აი ამ ჩვენ ქსელზე, რომელიც დაახლოებით 30 დამტენია. და ამ პერიოდში მათ მოიხმარეს ელექტროენერგია, რომელსაც თუ გადავითვლით კილომეტრებში, დაახლოებით 38000 კილომეტრი გამოვიდა, ანუ დედამიწას შემოუვარეთ. 40000 კილომეტრია მოგეხსენებათ ეკვატორის გარშემოწერილობა და აი თითქმის მანდამდე მივედით. ხო, აი ესეთი და სტატისტიკა არის ძალიან მზარდი. აქ ხო კიდე ერთხელ აღნიშნავ მომენტს, რომ თვითონ ამ ობიექტებისთვის ეს არის ძალიან კარგი ოფცია, სადაც ეს დგება, იმიტომ რომ არჩევანის წერტილია, ესე ვთქვათ რა, რომ თურმე ორი სარგებლის მიღების შესაძლებლობა მაშინ როცა უპირატესობა ხო, თუ შემიძლია მე დავტენო და ვარ ელექტრომანქანის მფლობელი, რა თქმა უნდა, უფრო ავირჩევ იმ რესტორანს, კაფეს ან ადგილს შეხვედრისთვის, სადაც ეს დამტენიც არის. ხო, შეიძლება ეს არ იყოს გადამწყვეტი, მაგრამ თანაბარი პირობების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ადგილი გაუპირატესდება. თავადი სპეისი თუ გეგმავს, რომ ბიზნეს გეგმა ამ მიმართულებით განავითაროს უახლოეს მომავალში, რომელიც დამტენებთან დაუკავშირებს თავის, ვთქვათ, ლოკაციებს, რომელიც იქნება თუნდაც კაფეები. მithumetes რომ აღებული გაქვთ ორიენტირება რომ საქართველოს მასშტაბით აპირებთ დამტენების დამატებას. არა, ჩვენ ამ პრინციპით ვატარებთ. ანუ გარშემო ინფრასტრუქტურას თქვენ მოაწყობთ თუ იქნება ეს თავისუფალი სხვა თქვა კომპანია. არა, ჩვენ ასე ვთქვათ ობიექტები, ანუ კაფეების ქსელის გაკეთებას ასე ვთქვათ არ ვაპირებთ. არა, თulit არ არის ეს ჩვენი მიმართულება, ჩვენ ვამბობთ ესეთ რამეს, რომ მათ ეს ვისაც აქვს, ასე ვთქვათ, მათთან თანამშრომლობით ვავითარებთ და ნუ ალბათ ეს ხო, ნუ ეს სტრატეგია გონია რომ უფრო ესე ჩვენ კონცენტრაციას ვაკეთებთ მოკლედ ელექტრომანქანების დატვირთვის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და სარესტორნო და ვთქვათ ინფრასტრუქტურა ისეც განვითარებულია უჩვენოდ. წლის ბოლოს რამდენია გეგმა, რამდენი დამტენი უნდა იყოს საქართველოს მასშტაბით? ესე იგი საერთო ჯამში მოდი ესე იგი წლის ბოლოს საერთო ჯამში ჩვენ გვინდა 100 წერტილზე ავიდეთ და ავალთ. ხო, ამას რაღაცა ვთქვათ სხვადასხვა თვიდან თვემდე სხვადასხვა წარმატებით ესე გვაკეთებთ. ეხლა ცოტა ზაფხული იყო და ზდის რაოდენობის ზის ტემპი დაეცა, ეხლა მოუმატებთ ისევ და ვამატებთ. საქართველოს მასშტაბით აპირებთ თუ ისევ ძირითადი კონცენტრაცია დედაქალაქზე იქნება? არა, რეალურად ეხლაც გვაქვს საქართველოს მასშტაბი აღებული დიდ ქალაქებში არის. ქუთაისი, თელავი, თუნდაც ბათუმი, რა თქმა უნდა. ეხლა ეს სწრაფი დამტენები დადგება მაგისტრალზე იქით დასავლეთის მხარეს. ხო, უნდა ვცადოთ რომ მოვაგვარდოთ გუდაურის საკითხი, ახლა ზამთარი მოდის, ცოტა
კლიმატური პირობები და რთული გზაა და ელექტრომობილისთვის გუდაური ზამთარში რამდენად იქნება დაძლევადი მარშრუტი? ეს ჩემი პირად აზრად შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ მე ვფიქრობ, რომ დაძლევადია და შევეცდებით დავძლიოთ და თუ დავძლიოთ ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ იმისი დისტანციის მიხედვით აღებადია და ადგილი კიდევ მოგეხსენებათ ძალიან პოპულარულია. თუმცა პირობები, რომელიც ზამთარში იქნება ხოლმე, კიდევ ავტომობილის გადაადგილებისათვის უფრო მეტი ელექტროენერგიის მოხმარება საჭიროებს შესაბამისად. ხო, ну ეგ ამიტომ ამბობ, რომ უნდა ნახოთ კარგად და ვცადოთ და მე ვფიქრობ, კიდევ ერთი მომენტია, რომ ნულოვან გადასახადზე გადადის ელექტროძრავაზე მომუშავე ყველა, ასე ვთქვათ, მოტოციკლეტებზე იყო განსაუბარი. სკუტერებიც და მოტოებზეც მოიხსნება ხოლმე. მოიხსნა გადასახადი. ამის ეფექტს ელით თქვენ? ეფექტს ველით იმაზრით, რომ კიდევ უფრო ხელმისაწვდომი კანონია როგორც ხო, ხელმისაწვდომი გახდება ეს. ანუ ლოგიკურია, რომ ეს ასე იყოს და კარგია, რომ ეს ასე ოპერატიულად მოხდა და კარგია, რომ თქვა სამთავრობო წრეები და ვისაც ეს ხელისუფლება ამ მიმართულებას ასე ვთქვათ ხალხს უჭერს და რა თქმა უნდა ეს კიდევ უფრო მიმზიდველს და წვდომაც გახდის ასე ვთქვათ ფასის თვალსაზრისით ეს სკუტერებს და ნუ ეს სინამდვილეში სხვა ელექტროძრავზე მომუშავე ტრანსპორტი ისეთ ძალიან საინტერესო სფეროა რა მაგალითად ეს სკუტერების თემა ჩვენ თავაზობთ ყავს ასე ვთქვათ სკუტერები ვართ გერმანული უნუს წარმომადგენლები და ძალიან დიდი პოპულარობით და სიყვარულით სარგებლობს ჩვენი სკუტერები მომხმარებელთა შორის ვინც გასინჯა ყოველ შემთხვევაში ყველას მოწონს და ეს რეალურად უკვე ადგილის ეკონომიასაც იძლევა ქალაქში პარკინგის პრობლემას ხსნის მათთვის მოწმობა არ ჭირდება ისეთი სიმძლავრეების არის და ამ დროს იძლევა ნორმალური გადაადგილების საშუალებას და შესაბამისად აი ქალაქში მოძრაობისთვის არის იდეალური ტრანსპორტი. ხო, ეს საერთაშორისო პრაქტიკა ხო ასეთია, რომ ერთი არის რაც თქვენ აკეთებთ უფასო დასამუხტის სადგურები, რის კეთებას ტესლამ დაიწყო ამერიკაში და მეორე თვითონ ქალაქების მხრიდან კეთილინება, რომ რაღაც საგადასახადო შეღავათებით მოტივაცია გაუჩინოს ადამიანებს გადავიდნენ ელექტრომოტოციკლების მოხმარებაზე. უფრო მეტიც სახელმწიფო როგორც წესი ან მუნიციპალური სტრუქტურები აკეთებენ ხოლმე აი ამას დასაქმებად. სუბსიდირებს კიდეც. ანუ მანქანების სუბსიდირება ხდება. ცოტა ფულს სახელმწიფო გიდებს რომ მანქანას. ამ შემთხვევაში ვიცით რა არის ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ჩვენ სახელმწიფოს ვთქვათ მოვთხოვოთ რომ იცი დააფინანსეთ ასე შემდეგ თუ ვინმე შეიძენს მანქანას მაგრამ პრობლემა ის არის რომ ის როდესაც ამას აკეთებს გერმანიის მთავრობა ნუ ის თავის ან ნაწილობრივ თავის ნაწარმს აფინანსებს ასე ვთქვათ ირიბად და ჩვენ ახლა მაინდამაინც ავტორიტეტობაში არ ვართ 2017 წლის კანონით განბაჟებაზე გაძურდა ყველა მანქანა და ვეღარ შემოყავს პრაქტიკულად მე რომ მინდოდა შესაძლებელი იაგუარი და ძალიან ძვირი დამისდება და არის ელექტრომობილები ვერ ვიტყოდი რომ ბოლომდე კახი არის აქციის გაძვირება მაგ ნაწილზე მე პირიქით კრიტიკულად მოწინააღმდეგე ვარ მაგის თუმცა ამ ნაწილში სახელმწიფოს დახმარება შეგვიძლია ჩავთვალოთ ის რომ ელექტრომობილებზე არის ეს და გარდამისა მე მახსოვს მერიას ჰქონდა იდეა რომ პარკირება უფასო იყოს ამ მანქანების არ ვიცი ჩვენი ავტოპარკის უდიდესი ნაწილი კრიტიკულად უდიდესი ნაწილი ანუ ბულგარეთს მაჩვენებელსაც ძალიან ბევრჯერ ჩამორჩებოდა არის 20 წელზე ან უფრო ძველი მანქანა ყავს იმაზე მეტი ვიდრე ვინმეს საერთოდ და ეგ კარგია ესე ვთქვათ ეს არის გარკვეულწილად ამისი აი აბსოლუტური ლიბერალიზაციის ფასი ჩვენ ასე გვინდოდა რომ არადაი რეგულირებული ხო ნუ იყო მომენტი როცა ჩვენი ექსპორტში ავტომობილებს ეჭირა 16% და გერმანიაში ეს არის ხოლმე 8-9 არა ეგ ახლა იგი ექსპორტის თემა კიდე სხვა ანუ რაღაც მომენტში ძალიან
მადით დაექსფერო და ხვდებით რომ მივდივართ რეალურად ეკოლოგიური კატასტროფისკენ ხო და ეხლა აღარ გვინდა ეს ისა ასე ვთქვათ ის რომ ეს ისეთია შეგვიძლია ვიყიდოთ ავტომობილი იმათ რა ქვია $700 ეს ყველაზე დიდი ფასეულობა აღარ არის ქვეყნისთვის რა და ხვდებით ამას ხო ყველა და ნუ შესაბამისად რაღაცა ზომები უნდა იყოს მიღებული ერთ-ერთი არის აი ეს სანამ დიდ კამათში შევსულოთ იმიტომ რომ ამაზე ყოველთვის ხელები ხანება ხომ ჯობია გავჩერდეთ ამ ნაწილს მადლობა შემდეგი გადაცემისთვის ვისაუბრებთ ამ თემაზე კიდევ ერთხელ და გვექნება დისკუსიები არაერთი მიმართულებით გიორგი ქეშელაშვილი ისპეისის დამფუძნებელი გსტუმრობდა მე კი ითქვა რომ კიდევ ერთი სიუჟეტი წარგედგინოთ რომ დავივიწყოთ ყველაფერი რაც ძველი დროის მაკლერებზე ხსმენიათ ჩვენ გვაქვს ამბიცია დავამკვიდროთ ახალი სიტყვა საქართველოში დავერგოთ მომსახურების ჯერ არ ნახული სტანდარტი უძრავი ქონების სფეროში და ასმაგად გავამარტივოთ ის რაც ბევრისთვის დღეს ძალიან რთული წარმოსადგენია ამისით საქართველოში ახალი უძრავი ქონების სააგენტო რიტეილერს ჯი შეიქმნა თემის დეტალები კი თათია ჩაფიჩეთის და გურამ ხუნტეთის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ თბილისში ქართულ-ჰოლანდიური უძრავი ქონების სააგენტო რეალტორსის საზეიმო გახსნის ცერემონია მოეწყო. რეალტორსი ქართულ-ჰოლანდიური უძრავი ქონების სააგენტოა, რომელიც ჰოლანდიური უძრავი ქონების ბაზრის უახლეს ტენდენციებს და ქართველი გუნდის გამოცდილებასა და პროფესიონალიზმს აერთიანებს. ჩვენ დღეს გავხსენით პირველი ქართულ-ჰოლანდიური რეალტორთა სახლის ოფისი. რეალტორს ჯი ეს არის ჩვენი საიტის მისამართი. ჩემი აზრით საქართველოს ბაზარზე ძალიან ბევრი შესაძლებლობაა და იმედია ეს იქნება დასაწყისი მრავალმხრივი ურთიერთობისა მომავალში. თანამედროვე ვებგვერდისა და ტექნოლოგიების დახმარებით ქართულ მომხმარებელს საშუალება ეძლევა აქამდე დამღლელი პროცედურების ნაცვლად სასურველი უძრავი ქონების ბაზარზე პოპულარიზაცია ან მოძებნა პროფესიონალი რეალტორების დახმარებით სწრაფად და მარტივად უზრუნველყოს. მოხარული ვარ წარმოგიდგინოთ თანამედროვე ვებგვერდი და ტექნოლოგია, რომელიც დაეხმარება ქართულ მომხმარებელს შეიძინოს ან გაყიდოს თავისი უძრავი ქონება იოლად, სწრაფად, გამჭვირვალედ, პროფესიონალი გუნდის დახმარებით. ეს ტექნოლოგია მოქმედებს ბევრ ევროპულ ქვეყანაში, ამერიკაში, არის პროდუქტი მთლიანად დამზადებული ჰოლანდიაში და ჰოლანდიური მხარის დიდი ინტერესი იყო, რომ ეს პროდუქტი წარმოდგენილიყო საქართველოში. რეალტორსის ოფისში სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ შეხვედროდნენ პროფესიონალებს და მიეღოთ მათთვის საჭირო ინფორმაცია და კვალიფიციური რჩევები უძრავი ქონების ფასების, ახალი ტრენდებისა და მომავლის ტენდენციების შესახებ როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ. დღეს ჩვენი გუნდისთვის ძალიან სასიხარულო დღე არის, იმიტომ რომ ის შრომა, რასაც ამდენი ხნის განმავლობაში ვამზადებდით, რომ მოგვეტანა ჩვენი მომხმარებლისთვის, დღეს შევძელით. ჩვენთან ჩვენი გუნდი ორიენტირებულია იმაზე, რომ მაქსიმალური სიმარტივი იყოს ჩვენი მომხმარებლებისთვის უძრავი ქონებასთან დაკავშირებული ნებისმიერი ოპერაცია. საიტის ატესტო რეჟიმში 10 აგვისტოდან მუშაობს და ამ დროის განმავლობაში მომხმარებლების გულის მოგება უკვე შეძლო. კომპანიის გადაწყვეტილებით ოფისის ოფიციალურად გახსნის დღეს მათმა მომხმარებლებმა სიმბოლური პირველი საჩუქრებიც მიიღეს. ძალიან კმაყოფილი ვარ მათი პროფესიონალიზმით, მათი მომსახურებით. ჯერჯერობით ის საკითხი, რაც მე მაინტერესებს, არ არის მოგვარებული, მაგრამ ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ თემაზე. და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად გადაწყდება. აღნიშნული ტექნოლოგიით უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საკითხების მოგვარების ტექნიკური გადაწყვეტილება პირველად ჰოლანდიაში შეიქმნა, რომლის ანალოგები დღესდღეობით ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში არსებობს. დღეიდან მათ რიცხვს უკვე ოფიციალურად საქართველოს შეუერთდა. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. პარასკევის ტრადიციას არ ვარღვევთ, თუმცა ეფრემ ურუმაშვილის გარეშე ვისაუბრებთ დღეს ბლოკჩეინ ტექნოლოგიებზე. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა სახელმწიფო შესყიდვების თემაზე ორგანიზებული საერთაშორისო ფორუმის მონაწილეებისათვის ელექტრონული სერვისების და ბლოკჩეინის ტექნოლოგიების გამოყენების პროექტის შესახებ პრეზენტაცია გუშინ გამართა. შეხვედრაზე იუსტიციის სახლში საინფორმაციო ტურიც მოეწყო, რომლის მიმდინარეობისასაც ფორუმის მონაწილეთა დელეგაცია სახელმწიფო მომსახურების სფეროში განხორციელებულ რეფორმებს გაეცნო. კონკრეტულ დეტალებზე ამასთან დაკავშირებით ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. პაპუნა უგრახელიძე საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გსტუმრობს. ძირიდან მოგესალმებით. მადლობა მის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს კვირის ბოლო, თუმცა კვირის დასაწყისეც აუცილებლად გადავინაცვლებთ. ამ შემთხვევაში ნიუ-იორკში გამართულ შეხვედრაზე ვისაუბრებთ, მაგრამ ჯერ გუშინდელი საინფორმაციო ტური და შეხვედრა, რომელიც თბილისში შედგა. ვინ იყვნენ წარმომადგენლები, რომელი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ სტუმრები და რა იყო ინფორმაცია, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენგან გაიცა? გავეცეთ საერთაშორისო საზოგადოება.
ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ იუსტიციის სამინისტროში და მის მასში შემავალი სიპები მაღალი ტექნოლოგიებით დავემკვიდროთ ადგილი როგორც ქვეყნის შიგნით, სხვა უწყებებს შორის, ისევე საერთაშორისო ასპარეზზე და ძალიან ხშირად იწვევს ეს საერთაშორისო საზოგადოების დაინტერესებას. ბევრი რეფორმა, ბევრი წარმატებული რეფორმა გახდა ჩვენი სიმბოლო. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სააგენტო, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო წლების განმავლობაში პირველ ადგილს იკავებდა მსოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგში დღესდღეობით მესამე ადგილზე ვართ, უძრავი ქონების რეგისტრაციის ნაწილში, ბიზნესის რეგისტრაციის ნაწილში 10-ში ვართ, 189 ქვეყანას შორის და ვაპირებთ, რომ ამ წელს ახალი რეიტინგის გამოქვეყნებისას დავწინაურდეთ და კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ ჩვენი შედეგები. ამდენად ხშირად ხვდებით ხოლმე ინტერესის სფეროში, ჩვენი სტუმრები დაინტერესებულები არიან იმ რეფორმებით და იმ წინსვლით, რაც ჩვენთან მიმდინარეობს. გუშინაც ერთი ესეთი დღე იყო. ბლოკჩეინის ნაწილზე გადავალ პირდაპირ მე ნელა ხდება ეს სამინისტროს მიერ უფრო გამოყენებადი და რომ გითხრათ ამ ნაწილზე ბოლო პროგრესი რა არის და აი ამ ნაწილის შესახებ რაზე იყო. ერთი იყო რეესტრში, როცა შეგვიძლია ჩვენი საკადასტრო მონაცემები გქონდეს. გადავიდა ბლოკჩეინზე. მე ვფიქრობ დაახლოებით 9 მილიონზე მეტი ამონაწილი იქნება უკვე ამ სისტემაში მოხვედრილი, მაგრამ როგორც ადრე აღვნიშნეთ, თქვენთან ხშირად ვსტუმრობ ხოლმე, ეს იყო პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი არის უფრო რთული და უფრო შინაარსობრივად დატვირთული, ეს არის smart კონტრაქტების ნაწილი, რომელზედაც სწორედ დღეს ბითვირი ჯგუფის წარმომადგენლებთან გვაქვს სამუშაო შეხვედრა, იქნება როგორც ტექნიკური ჯგუფი ჩამოსული, ასევე ამ კომპანიის ხელმძღვანელები და მივიღებთ გადაწყვეტილებას, როდის შევძლებთ smart კონტრაქტებს უკვე. ბითვირის აქ პლატფორმა, რომელზეც შესაძლებელია დაშენება, ხო, smart კონტრაქტების, ანუ მოხმარება იმ პლატფორმის, ანუ ღია open source არის ეგრეთ წოდებული. რა სისტემით აპირებთ ინტეგრირებას, მოკლედ smart კონტრაქტების? ტექნიკურ შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენ ბითვირი ჯგუფი, რომ გამოვიყენოთ მონაცემთა დაცვის ეს საშუალება, რასაც ბლოკჩეინს ვეძახით. შესაბამისად, ჩვენ ბაზაზე, ანუ პირიქით, საჯარო რეესტრში არსებულ მონაცემთა ბაზაზე მოხდება ბლოკჩეინ სისტემის დაშენება, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ყველა ის მონაცემი საკუთრების უფლების შესახებ, რომელიც ჩვენთან ინახება, იყოს კიდევ უფრო დაცული, გამჭვირვალე და 100,000-ობით კომპიუტერში დეცენტრალიზებული თანაბარი ძალის ასლები. ანუ ეს მიმართულება ვითარდება ნელ-ნელა და უფრო და უფრო გახდება. ეს არის ძალიან პოპულარული მიმართულება და ამას მოწმობს ის შეხვედრა, რომელიც ნიუ-იორკში 18 სექტემბერს გაიმართა ფორთემის. ეს თემა უნდა დავასრულოთ. დღევანდელი შეხვედრა მოგცემს თუ არა იმის შესაძლებლობას და იმ ინფორმაციას, როდიდან შეგვეძლება უკვე smart კონტრაქტების ამოქმედება საუბართო, ეს კიდევ ერთი შუალედური ეტაპი იქნება. დიდი იმედი მაქვს, რომ წლის ბოლოს ჩვენ გვექნება უკვე საპილოტო ვერსია, რომელსაც რეალურ დროში როდის გავუშვებთ, დღეს ვერ შეგვიძლია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ მივდივართ. ამ თვალსაზრისით, რაც ამონაწერზე უკვე დაინერგა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოფლიოში ერთ-ერთი პიონერები ვართ, ხო, მოწინავეები ვართ. მე მახსოვს ეკონომისტში იყო სტატია ამის შესახებ, იყო Forbes-ში სტატია სვეტი ამის შესახებ, როგორც აი სოფლიოში ერთ-ერთი აი საჯარო სექტორში ინოვაციის მაგალითი. რა დაჭირდება, რომ ეს პოზიცია მოწინავე პოზიციები შევინარჩუნოთ, ანუ სხვა ქვეყნებში ეს პრაქტიკა ფეხს იკიდებს თუ არა, ანუ საერთაშორისო კონტექსტში როგორ არის, ეს გვაინტერესებს თქვენ ალბათ ჩემზე კარგად გეცოდინებათ. ეს პირველობის გვირგვინი, რომელიც დავიდგით, ალბათ ჩვენია და ამაში ვეღარავინ ვეღარ შეგვეცილდება და თქვენ ამბობდით, რომ ძალიან ნიშნულოვანი საერთაშორისო გამოცემები ამის შესახებ აღნიშნავდნენ და წერდნენ. მომავალი, რა თქმა უნდა, აქვს ბლოკჩეინს და ბლოკჩეინ ტექნოლოგიებს და ყველა თანამედროვე ორგანიზაცია თუ სახელმწიფო ცდილობს გამოიყენოს ეს ტექნოლოგია. ამას მოწმობს სწორედ ის შეხვედრა, რომლის შესახებაც ჩვენ ვისაუბრებთ ნიუ-იორკში. ამით დაინტერესებული თვითონ ინტერესი ამ შემთხვევაში ეს იყო წინა მოსამზადებელი შეხვედრა, რომელიც გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით 10 ნოემბერს გაიმართება ნიუ-იორკში. ამ შეხვედრაზე წარმოდგენილები იყვნენ როგორც ბიზნესის, ისე სახელმწიფოს წარმომადგენლები. ვის მხრიდან იყო პირველ რიგში დაინტერესება გამოხატული და როგორ მოხდა, რომ ორშაბათის ეს შეხვედრა, რომელიც ნიუ-იორკში შედგა, საერთოდ შედგა? ეს არის კიდევ ერთხელ ვთქვი, წინა მოსამზადებელი შეხვედრა, რომელიც გაიმართება 10 ნოემბერს, ეს იქნება ფართო ბლოკჩეინ
blockchain summit-ი, სადაც გაეროს წევრი ქვეყნები თავიანთ მიღწევებს, თავიანთ ინტერესს წარმოადგენენ. აქვე ვისარგებლების შემთხვევით და დიდ მადლობას გადავუხდი გაეროში მუდმივ წარმომადგენელს ბატონ კახაინაძეს, რომელიც ძალიან ხარს გვიჭერს და გვეხმარება, რათა საქართველოს თავის პროდუქტი წარმოადგინოს და გააცნოს ქვეყანას. დიდი ინტერესი გამოიწვია საქართველოში blockchain ტექნოლოგიის გამოყენება, ვინაიდან ძალიან ბევრი ქვეყანა განიხილავს, ვჯელობს, ჩვენ უკვე რეალურ დროში გვაქვს ეს პროდუქტი და უკვე ველოდებით smart contract-ებს, რომელიც შეგვიძლია რჩევების მიცემა და ჩვენგან მაგალითის აღება, რაც იშვიათი არის, როდესაც ხდება ხოლმე ეს ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში და სასიხარულო არის, სადაც რეფორმების და სერვისების ნოვატორული ტრენდი რო გრძელდება თქვენი ხრიდან და ნახოთ. ვისგან იყო დაინტერესება ყველაზე უფრო აქტიური, ვისგან ელოდებით უკვე კონკრეტული თანამშრომლობის დაწყებას? გაეროს აფრიკის ბიუროს წარმომადგენლებმა ძალიან დიდი ინტერესი გამოთქვეს უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, ვინაიდან ამ კონტინენტზე არსებობს საკუთრების უფლებასთან დაკავშირებული ბევრი პრობლემა, blockchain-ი კიდე არის ის საშუალება, რომელიც უზრუნველყოფს ყველაფერი იყოს დაცული, გამჭვირვალე და ხელუხლებელი. ამდენად ის ქვეყნები, რომლებიც განვითარების გზაზე დგანან, საჭიროებენ ამ ტიპის ტექნოლოგიურ გადაწყვეტილებებს და სწორედ ამას გვმოძღვრავდა ცნობილი ეკონომისტი ჰერნანდო დე სოტო, რომელიც თბილისში სტუმრობდა და ძალიან დიდი ლობისტი არის ამ ტექნოლოგიის. კიდევ ვინ არიან ეს თუნდაც ნიუ-იორკში შეხვედრის შემდეგ წინა შეხვედრაზე მე მახსოვს Pirveli ჯგუფისგან ჯონ მაკაფე იყო ერთ-ერთი მომხსენებელი საკულტო ფიგურა ტექნოლოგიების სფეროში. წელს ვინ არიან ესეთი ჰაილაითები, ასე ვთქვათ, ფორუმის, რომელიც შეგვიძლია გამოვყოთ და სადაც ამ ადამიანებს მოუყვებით საქართველოს. პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვათ თავად გაეროს ბავშვთა დაცვის ორგანიზაციის UNICEF-ის დაინტერესება, რომელიც უკვე დგამს ნაბიჯებს, რათა smart კონტრაქტები გამოიყენოს საკუთარ ორგანიზაციაში. ასევე არის ძალიან დიდი კომპანია, ცნობილი კომპანია კონსენსუსი, რომელიც დუბაიში ახორციელებს ფართომასშტაბიან blockchain პროდუქტს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნიუ-იორკის შტატის სენატორი გუსტავო რივეირა ესწრებოდა ამ შეხვედრას 18 სექტემბერს, რომელიც ფორთემის უნივერსიტეტში გაიმართა და ისიც ძალიან აქტიურად მსჯელობს ნიუ-იორკის შტატში blockchain ტექნოლოგიის დანერგვის შესახებ. ამდენად როგორც ხედავთ ამ შემთხვევაში საქართველოა ის ასე ვთქვათ მაგალითი იმის რომ მათ გადაიტანონ თუ ჩვენთვისაც შეიძლება რაღაცა სიახლეები იყოს ამ კონფერენციიდან. რა თქმა უნდა ეს არის ტექნოლოგია რომელიც ეხლა ენერგება, ეს არის 21 საუკუნის ინტერნეტი, სრულყოფილი ინფორმაცია არავის არ აქვს რამდენად განვითარდება ან რა მიმართულებით განვითარდება, შესაბამისად ეს არის გამოცდილების გაზიარება. ჩვენ ვართ ერთ-ერთი მაგალითი, ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც პირველმა გამოიყენა ეს ტექნოლოგია სახელმწიფო სექტორში. ჩვენ ამავე სტუდიაში ვისაუბრეთ ერთ-ერთ სტუმართან კერძო სექტორისათვის ამ ტექნოლოგიის გამოყენებაზე და იმ საკანონმდებლო ჩანაწერის აუცილებლობაზე, რომელიც შესაბამისად კიდევ უფრო წაახალისებდა კერძო სექტორის დაინტერესებას. ვიცი რომ ეს თემა ჯერ არ არის არც ერთი ამ შეხვედრის მიმართულება, მაგრამ თუ შეგვიძლია რამე ვთქვათ ამ ნაწილზე დღეს რა ეტაპზე არის და თუ მიმდინარეობს საუბრები ან კონსულტაციები იმისათვის, რომ საკანონმდებლო რეგულაციები არსებობდეს, რაც თავის მხრივ კერძო სექტორისათვის იქნებოდა გადაზღვევა და წახალისებებისათვის, რომ თავადაც იყვნენ აქტიურები blockchain ტექნოლოგიის მიმართულებით. აბსოლუტურად გეთანხმებით და ჩვენ სწორედ ამ მიმართულებით დავიწყეთ თავიდანვე განვითარება ტექნოლოგიურ ნაწილთან ერთად ჩვენ სამართლებრივი მხარდაჭერისთვის მიმართეთ გერმანიის განვითარების საზოგადოებას GIZ-ს, რომელმაც გამოყო გარკვეული დახმარება ჩვენთვის და მოიწვიეთ საერთაშორისო ექსპერტები, რომელთა მეშვეობითაც ერთი ვიზიტი და ერთი დიდი სემინარი ჩატარდა უკვე საქართველოში გაზაფხულზე. რომელთა მეშვეობითაც ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს საკანონმდებლო პაკეტი შევიმუშაოთ და შემდეგ შესაბამისი მცდელობა მივცეთ, ვინაიდან აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ საკანონმდებლო ქვეყანას არ აქვს და შეგვიძლია რომ დიდი სექტორი, რასაც ჩვენ ვახდებით ამიტომ. ანუ ვერაფერს თან ვერ ვაკეთებ შედარებას, რა შეიძლება იყოს გამოწვევა და რა შეიძლება უკეთესად გაკეთდეს, ამიტომ აი როდისთვის აპირებთ, რომ უფრო მეტად აქტიური იყოს ეს. როდესაც პიონერი ხარ, ახლობს ეს სირთულეები ამ. ჩვენ მაგალითზე იზავენ, მერე სხვები რამდენად კარგი. დიდი მადლობა პაპუნა უგრახელიძე, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გსტუმრობდა. წარმატებას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ სანამ ნიუ-იორკში თავად ამ სამიტში მიიღებთ ნაწილობას, კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს გავიგებთ თქვენგან და შესაძლოა ეს იყოს საქმიანი ტირის სტუდიაში. თუ არა ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემები ყოველთვის მზად არის, იმით რომ მსგავსი ინფორმაციები ჩვენს მაყურებლებს და გულშემატკივრებს აუზიაროთ. მცირე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. სასამართლოს მიმართ პრეტენზიები წლებია გვესმის ბიზნეს მედია საქართველოს რესპონდენტებსა და მაყურებლებისთვის ცალკე განხილვის თემა ბიზნეს დავების განხილვისას არაერთხელ გამختარა მოსამართლეების არაკვალიფიცირებაზე ბრალდებებთან ერთად ადვოკატების პროფესიონალიზმზეც ბევრი ჩივის. რა გამოწვევების წინაშე ადვოკატთა კორპუსი ამ თემაზე ვისაუბრებთ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატთან დავით ლანჩავასთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და გვერდება. მოგესალმებით ბატონო დავით და პრინციპში ჩემი შესავალიდან გამომდინარე დავსვავ პირველ კითხვას, თავარი გამოწვევები, რომელიც ამ შემთხვევაში ადვოკატთა მიმართ ჩანს, ვინაიდან არაპროფესიონალისტსა და გარკვეულ პრეტენზიებზე ამ კუთხით ხშირად მოვისმენთ ხოლმე, განსაკუთრებით ბოლო ხანებში კიდევ ერთხელ მოგესალმებით და გისმენთ შეგიძლიათ პასუხოთ. ვის გამოსმენთ? მოგესალმებით. მე უბრალოდ თავიდან ცოტა სხვა კუთხით დავიწყებ. ჩემთვის მიუღებელია ტერმინი არაპროფესიონალიზმი ადვოკატების და მოსამართლეების, იმიტომ რომ მე ჩემი კოლეგების მიმართ ამ ტერმინს ვერ დავეთანხმები ვერცერთ შემთხვევაში და აგიხსნით რატომ. რა თქმა უნდა, კვალიფიკაცია ეს ისეთი თემაა, რომელიც ყოველთვის განახლებას და ყოველთვის წინსვლას მოითხოვს, მაგრამ იმდენად რამდენადაც სოფლიო ძალიან სწრაფად ვითარდება, კვალიფიკაციის პრობლემა არ არის. აქ არის უფრო გადამზადების პრობლემა და ეს გადამზადების პროგრამა არ უნდა მოხდეს მარტოოდენ მხოლოდ ერთი მიმართულებით. აი რას გულისხმობ, ნახეთ. მე ორი სიტყვით პატარა შესავალს სხვა კუთხით გავაკეთებ და მე მიხვდებით რატო ვიძახი, რომ ეს არ არის სწორი ტერმინი და ნუ დავამკვიდრებთ ამ ტერმინს. მე გახდით ამ წლის მაისში ჰონკონგში, სადაც 68 ქვეყნის ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლებმა ხელი მოვაწერეთ ჰონკონგის მანიფესტს. ეს არის ერთ-ერთი სერიოზული ახალი მეგა პროექტი, 68 ქვეყანამ უნდა განახორციელოს ახალი Belt and Road, ანუ ახალი აბრეშუმის გზა. რატო ყვები ახლა ამას? იქ ერთ-ერთი მთავარი პუნქტი სწორედ არის ადვოკატების გადამზადება და თანამედროვე სტანდარტების შესაბამისობაში მოყვანა. ანუ ეს პრობლემა მხოლოდ საქართველოში არ ბატონო დავით, ეს გასაგებია, მაგრამ გადამზადებაც ხო კვალიფიკაციის ნაწილია. ანუ იმიტომ უნდა გადაემზადო, რომ თანამედროვე კვალიფიკაციებს და მოთხოვნებს შეესაბამო. აქედან გამომდინარე, ტერმინზე შეგვიძლია ვიდაო, თუმცა შემოგვიდგება იგივე რჩება. აქედან გამომდინარე, კი ბატონო, შინაარსზე გავაკეთოთ აქცენტი. არა, უბრალოდ კი მესმის, მაგრამ სხვა რამეზეა აქ ლაპარაკი, როდესაც მე კოლეგების მიმართ უბრალოდ ამას ვერ მივიღებ, ამაზეა ლაპარაკი. გასაგებია ეს ყველაფერი. აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. მოდი ვილაპარაკოთ, რა გვინდა გავაკეთოთ. მოდი ვილაპარაკოთ, რა მიმართულებით უნდა განვითარდეს ადვოკატთა განათლება და თქვენ ამბობთ, რომ თქვენ ხართ ერთ-ერთი კანდიდატი ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის. მაშინ კონკრეტულ მიმართულებაზე კითხავს, სწორედ საბანკო სფეროზე, რომელიც ასევე მოდით კარგით ასეთი ფორმულირებით ვთქვათ, რომ საჭიროებს გადამზადებას პროფესიონალ კადრებში. რა პრობლემებს ხედავთ დღეს და მაშინ რატომ არ არის საჭიროებს? ხო, აი მე ამაზე მინდა გადავიდე რა. დიახ, გისმენთ.
ძირითადი გამოწვევები ამ მიმართულებით. ჩემი მთავარი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩემი როგორც კანდიდატის და როგორც კომერციული სამართლის კომიტეტის თავმჯდომარის არის საინვესტიციო პლატფორმის შექმნა და ახალი მიმართულების დომინირება ადვოკატთა ასოციაციაში. ეს არის სწორედ ის ახალი გამოწვევა და რატო ვიძახი გადამზადებას, როდესაც მოთხოვნილება არ იყო, ადვოკატები მუშაობენ თავისი სპეციალიზაციის მიხედვით. და როდესაც იზრდება ინტეგრაცია მსოფლიო ეკონომიკაში, აქედან წარმოიშვა ეს ინტერესი და სწორედ ჩართულობა უნდა მოხდეს არა მარტო ადვოკატების, არამედ ადვოკატები, მოსამართლეები, თუნდაც ეკონომიკური გუნდი ერთად უნდა თანამშრომლობდეს და ერთიანი პროექტი შეიქმნას, რომლის მიხედვითაც ეს პრობლემა, ამ პრობლემის მოგვარება დაიწყება. საქმე არის ეკონომიკურ ბიზნეს ახალ ურთიერთობებზე და ახლა ვინ უნდა იცოდეს, აი მარტივად აღიხსნით 2-3 ტერმინს გეტყვით, რომელიც როცა არ არის საჭიროება ამისი და ბაზრის მოთხოვნა არ არის, ავტომატურად არ დგას ეს საკითხი. აი მაგალითად, საერთაშორისო საქართველოში არ არის მოთხოვნა იმის, რომ თანამედროვე სტანდარტებზე მორგებული იყოს დაცვის ხარისხი. სტანდარტებზე არ ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ მიმართულებებზე. სტანდარტები სხვა არის. სტანდარტებზე მოთხოვნა საკმაოდ მაღალია. ბატონო დავით. ხო, ამ მიმართულების ანუ ფაქტია, რომ ჩვენ მივედით ამ ეტაპამდე, როდესაც თუნდაც ბაზრის მიხედვით მოთხოვნა გაჩნდა, დადგა და სახეზე გვაქვს რომ საჭიროა გადამზადება, ანუ არ ვიხმარ არაკვალიფიცირებულ, სადღაც თავშივე შევთანხმდით ამაზე. თუმცა ფაქტია, რომ რაღაცა საჭიროა სიახლე, მეტი პროგრესი და მომზადება იმ მიმართულებების მიმართებაში, რაც მოთხოვნა არის. აქედან გამომდინარე, რა უნდა ვქნათ ჩვენ, როდესაც ამ ვითარებაში ვიმყოფებით. რა არის მთავარი გამოსავალი და გამოსავალი. მანდარი ლაპარაკი. ახალ ხედვაზეა ლაპარაკი, ნახეთ, ახალი ხედვა ნიშნავს ახალი საგანმანათლებლო პროგრამების დამტკიცებას, ახალი მიმართულებების, საერთაშორისო ექსპერტების ჩამოყვანას და რას ქვია ვისი მხრიდან? ასოციაციის მხრიდან. ამაზე აქვს ლაპარაკი. ანუ ჩვენ თუ აი ერთი რამე მინდა ზუსტად გაიგოთ. ასოციაციაში გადამზადება ხდება პრიორიტეტების მიხედვით და ჩვენ ეს პრიორიტეტები სწორად გავიარეთ. აი მაგალითად იყო ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, სხვა ახალი თემები რო შემოდის და აი ამ კუთხით საკმაოდ მაღალი დონის ტრეინინგები ტარდება, ძალიან მაღალი დონის ტრეინინგები, კონფერენციები, სემინარები, ექსპერტები ჩამოვიდნენ. მაგრამ ჩვენი პრიორიტეტი სწორედ ახალი ხედვაა. ახალ ხედვაში გულისხმობს სწორედ ეკონომიკური პროფილის, საინვესტიციო პროფილის ჩამოყალიბებას, პლატფორმის ჩამოყალიბებას. აი ერთ მაგალითს გეტყვით, თუნდაც დავები ჩვენ ახლა კონფერენციას ვაწყობთ ნოემბერში, სადაც გერმანული ფონდი გვეხმარება და უნდა სწორედ აი ეს მიმართულება, მე უკვე ველაპარაკე ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს, ომბუდსმენს, რომლებიც დაინტერესებულები არიან სწორედ დავების სწრაფ განხილვაში. სწორედ აი ეს პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა როგორ შეიძლება მოგვარდეს, როცა კომპეტენცია რო დაბალია, შესაბამისად ძალიან იაფია ადვოკატების მომსახურება, ანუ ესე იგი მოდავე მხარეებს არანაირი мотиваცია არ აქვთ, რომ არბიტრაჟით ან რაღაც მოლაპარაკებით მოაგვარონ საქმე, შედის სასამართლოში მინიმუმ ეს საქმე 3 წელი დევს თაროზე, მოსამართლეები იძახიან, რომ ამდენ საქმეს უბრალოდ ვერ განვიხილავთ, დრო არ გვაქვს და რაღაცა ვიღებთ ისეთ სისტემას, როცა სახელმწიფომ არ შეუძლია მიცეს თავის მოქალაქეს, თუმეტეს ესე იგი ბიზნესმენს, რომელმაც ეკონომიკა უნდა განავითაროს, კარგი სახელმწიფოებრივი სერვისი. ანუ სასამართლოს სისტემასთანაც არის პრობლემა, ხო? და მეორე მხრივ ამავე დროს ესე იგი ჩვენთან პირველი ინსტანციის სასამართლოში გვაქვს შეუზღუდავი წარმომადგენლობა, ანუ ნებისმიერ იურისტს იქ უფლება აქვს გაუწიოს მხარეებს წარმომადგენლის მომსახურება და ეს თავისთავად ხო შექმნის პრობლემას კვალიფიკაციის კუთხით, ესე იგი ძალიან დაბლა გვაქვს ხარიხა დაწეული და ყველა შეუძლია რაღაცა შევიდა სასამართლოში, რაღაცები ილაპარაკოს. გესმით ბატონო დავით, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ამ საკითხზე ჩვენ არაერთხელ მუშაობ. ეს საკითხები დაყენებულია საკანონმდებლო ორგანოშიც დაყენებულია პირველი ინსტანციის სასამართლოში, სწორედ რომ ადვოკატი უნდა, ანუ თქვენ ნუგონიათ რომ ამაზე არ მიდის მუშაობა. უბრალოდ ეს იმდენად რთული პროცესია, რომ ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ გადაწყდება. რა თქმა უნდა, ეს პრობლემები არის და ამას პირველ რიგში გზნობს ადვოკატთა ასოციაცია და ამ ცვლილებებზე მუშაობს. აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი, ნახეთ. როდესაც ჩვენ ვიძახით, მოდი დაუბრუნდეთ
დავუბრუნდეთ თავარ თემას, დავების განხილვას, თქვენ ახსენეთ არბიტრაჟი. არბიტრაჟზე არავინ არ უარყოფს. ეს გაწერილია, უბრალოდ არბიტრაჟს არ აქვს ისეთი მაღალი ნდობა საქართველოში, როგორც აქვს სასამართლოს. აქ უბრალოდ წესია დასახვეწი. მე ერთ მარტივ მაგალითს გეტყვით, რომ სასამართლო სისტემამ უკვე პირველი ნაბიჯები გადადგა, ანუ საპილოტე პროექტი განახორციელა, როდესაც პირველი ინსტანციაში სპეციალური კოლეგია გამოყო. ეს უკვე მისასალმებელია. ჩვენ გვაქვს სხვა წინადადებები, უფრო, მაგრამ ამას მუშაობა ჭირდება. მე მაქვს მაგალითად ძალიან მარტივი წინადადება, რომელიც კოდექსის ცვლილებას განიხილავთ, ბატონო დავით, თქვენ, იმიტომ რომ სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ისეთი რთულია, რომ არაერთ ხარვეს შეიცავს და აი საშუალებას აძლევს ხარებს, რომ გააჭიანო რომ განხილვა. ანუ ნებისმიერ იურისტს, აი თქვენ რო გკითხოთ ახლა მინიმუმ 3 ხერხს მეწვით, როგორ გავაჭიანუროთ სასამართლოს განხილვა. ეს ხო სიმართლეა. ანუ თვითონ კოდექსში ცვლილება განიხილება ამით. არა, ერთი წუთით. აგიხსნით რა ძალიან მარტივად რა. სამოქალაქო საპროცესო კოდექსი არის ერთ-ერთი სერიოზული დოკუმენტი, რომელიც საკმაოდ კარგია, რა თქმა უნდა, ყველას შეიძლება ხარვეზი მოუნახოთ, აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი სასამართლოთა გადატვირთულობაზე. ანუ სასამართლო გადატვირთულია და მარტივად რო აგიხსნათ, თქვენ როდესაც შეგაქვთ დავა, ბიზნესის დავა, ის დგება საერთო რიგში. ჩემი წინადადებაა და მე არაერთხელ მათ შორის გადაიდება ისიც ხო იმ რიგში ჩადდება. დამამთავრებიო, ძალიან ხოთ რა. ძალიან დიდი ბოდიში თუ არ დავამთავრე ჩემი აზრი, მაშინ გისმენთ ბატონო, მაგრამ მიპასუხეთ. დავამთავრე თუ შეიძლება. ანუ და არ მაცლით, მოგიპასუხებთ რა. კი, გისმენთ. ვაიმე, სხვაგან როგორ უნდა წავიდეთ, ზუსტად მომისმენთ ერთ წუთით. პასუხობ, რა წინადადებებით შევიტანეთ, რომლის მიხედვითაც უნდა გავამარტივოთ და გიხსნით პრობლემას, ხო? სასამართლო დავები დღეს არის საერთო რიგში. წინადადება შევიტანეთ ჩვენ უზენაეს სასამართლოში, რომ მოხდეს საქმეების სხვადასხვა კვალიფიკაცია, ანუ დავის საგნის მიხედვით გამოიყო სიტყვაზე A, B და C კატეგორიის საქმე. როდესაც A კატეგორიის საქმე განიხილება სხვა რეჟიმში, B სხვა რეჟიმში, საერთო რიგში და C სხვა რეჟიმში. აქ ამაზეა ლაპარაკი, ანუ ბიზნეს დავების საქმეები უნდა განიხილოს ძალიან უმოკლეს ვადებში. და ამისათვის ძალიან მარტივი ცვლილებაა შესატანი. თავარია ჩვენ ჩამოყალიბდეთ რა უფრო მარტივი გზა არის, როდესაც ბიზნეს დავები მარტივად გადაწყდება და დროის მცირე მონაკვეთში. მე აზრი მინდა დავამთავროთ და გითხრათ რა არის კიდე ჩვენი იდეა. ეს რაც იუსტიციის საბჭომ გააკეთა არის ძალიან კარგი და პირველი ნაბიჯი, მაგრამ ჩვენი იდეა, ჩვენი მაქსიმალურია, რომ პირველი ინსტანციად ვაქციოთ აპელაცია, ანუ როგორც არბიტრაჟის წესია. ფაქტიურად არბიტრაჟის ფუნქცია მივცეთ სასამართლოს პირველ ინსტანციას. ეს ჩვენი წინადადება და ჩვენი ინიციატივა. მარტივად რა აგიხსნათ გასაგებიენით, ბიზნეს დავები შევიდეს არა პირველი ინსტანციის, ანუ საქალაქო სასამართლოებში, არამედ შევიდეს აპელაციაში. ეს მოიგებს იწურება ნელ-ნელა და მოკლედ მოგვიცხრათვეს, ელოდებით თუ არა მხარდაჭერას თქვენ წინადადებებზე, რომლებიც უნდა წარადგინოთ და ახლა ისაუბრეთ. აი, რა თქმა უნდა, მე ამაზე ვმუშაობ, ეს არის ხანგრძლივი პროცესი და ეს პროცესი ყველა შემთხვევაში წავა დადებითად, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის ინვესტიციების მხარდაჭერა, ინვესტიციების დაცვა და ყველამ უნდა გავიაზროთ ადვოკატებმაც, მოსამართლეებმაც, ნებისმიერმა პირმა, რომ ჩვენი კეთილდღეობა სწორედ ინვესტიციების დაცვაზეა და ინვესტიციების დაცვისთვის ერთობლივად უნდა ჩავატაროთ ტრეინინგებიც, გადამზადებაც და თავარი არის რომ ინტერესი გქონდეს, რომ აღნიშნული ტიპის დავები იყოს პრიორიტეტი სახელმწიფოსთვის. აი ჩვენი პროგრამა სწორედ აი ამას ამაზე ნამდვილად თანხმდებით, ჩვენ და თქვენ რომ მსგავსი დავები უნდა იყოს პრიორიტეტი და აუცილებლად ამ თემაზე კიდევ გვექნება საუბარი, თუმცა სამწუხაროდ ახლა ჩვენი დრო ამოწურული არის. ეს იყო დავით ლანჩავა, ადვოკატი, ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატი. ჩვენ მასთან დარწმუნებული კიდევ ბევრჯერ გვექნება ბევრ საინტერესო თემაზე საუბარი. ეს საქმიანი დილა იყო, ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით ისევ ერთმანეთს. ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემებით კი კვლავ გაგრძელდება ტელეპიროზე და ახლა 11 საათზე გვანცალაღიძის ქალების ნარატივის დროა და რა თქმა უნდა არ უნდა დავიწყოთ ანალიტიკა, რომელიც კვირას საინტერესო სტუმრებთან და თემებით შეაჯამებს ელენე კვანჯილაშვილთან ერთად.